Ormais TV Pirvelis ეთერში საქმიანად ვიწყებთ ბიზნესმედია საქართველოს გუნდი. დილიდან საინტერესო ამბებიც გვაქვს თქვენთვის, არც დღის განმავლობაში დაგაღალატებთ და საქმის კურსში გამყოფებთ ყველა მნიშვნელოვანი ამბის და რა თქმა უნდა ყველა მოვლენის შესახებ, რაც ბიზნეს და ეკონომიკას ეხება. დილა მშვიდობის TV Pirvelze გვიწყერთ და ცხადია მაუწყებლობთ სოციალურ ქსელში. Უკლებლივ ყველა მიმართულებით გნებავთ Facebook-ი, YouTube-ი თუ სხვა. ყველგან ვართ მოკლედ, რადიო მოყვარულებისთვის კი ცხადია ასეთებიც მრავლად არიან. გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის არხებზე. დღევანდელ ეთერში მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის შედეგებს ველით. 2 მაისის ხდომა ისევ რეგიონში გასვლით ასე ხდომის ფორმატში არის დაგეგმილი. სხვათა შორის წინა ჩატარდა რამდენადაც მე მახსოვს ქუთაისში, სარგებლობ შემთხვევით და აქვე ქუთაისლებს ულოცავ ქალაქის დღეობას, 2 მაისს ქუთაისლები გვირილობას, ქუთაისის დღეს და მოკლედ ამ ქალაქის ამ შესანიშნავი ქალაქის დაბადების დღეს აღნიშნავენ და ყველას ჩვენს მაყურებელს და რადიომსმენელს და მასეთები მრავლად არიან ულოცავ ჩემი, თქვენი და ჩვენი ქუთაისის დღეობას. წარმატებები და მეტი განვითარება ამ ქალაქს, მისი განვითარება კრიტიკულად მნიშვნელოვანია, მათ შორის აღადაგიმალოთ და დედაქალაქის შემდგომი სწორად განვითარებისთვის. მოკლედ, ეროვნული ბანკის შესაბამისი კომიტეტის ხდომა ამჯერად შეიცვალა და ქუთაისის მაგივრად ეს ყველაფერი წარიმართება კახეთში და კერძოდ წინანდალში. დღევანდელი კომიტეტის ხდომის შედეგებს კობა გვენეტაზე საზოგადოებას ცხადია თავად გააცნობს. მე ვაფასებ მის კომუნიკაციის უნარებს მიუხედავად მისი, ასე ვთქვათ, სტატუსისა, გულისხმობ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რომელიც ხშირად არ გამოირჩევა კომუნიკაბელურობით საზოგადოებასთან. წინას ხდომაზე, რომელიც ქუთაისში შედგა, მოგახსენეთ, მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებით განაკვეთი უცვლელი დარჩა და 6.75%-ზე დაბალანსდა. ნახოთ, როგორი იქნება დღევანდელი შეკრების შედეგი. ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ აღნიშნული განაკვეთი შენარჩუნდება, ამის არგუმენტებიც მაქვს, თუმცა დაველოდოთ კომიტეტის ხდომას და ხვალ ვიმსჯელოთ. სანამ დავიდრე, სების პოზიციებს მოვისმენდეთ, საბანკო სექტორში კიდევ ერთი ცვლილებაა. კვლავ ეროვნული ბანკის მიერ გაცემული ლიცენზიის თანახმად, რომელიც 27 აპრილით თარიღდება, ზირაად ბანკის თბილისის ფილიალი საქმიანობას სააქციო საზოგადოება ზირაად ბანკის საქართველოს სახელით განაგრძობს. შესაბამისად უკვე გაუქმებულია ზირაად ბანკის თბილისის ფილიალის დასახელების მქონე სტატუსი. აქვე განმარტავ, რომ ზირაად ბანკის თბილისის ფილიალი თურქული კომერციული ბანკის ზირაად ბანკის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში, რომელიც საქართველოს ბაზარზე 1998 წლის 2 თებერვლიდან ოპერირებს. 2001 წლამდე თურქეთის ემლაკ ბანკის თბილისის ფილიალის სახელით და ამჟამად ბაზარზე უკვე 2 სერვის ცენტრით გახლავს წარმოდგენილი თბილისსა და მარნეულში. საბანკო სფეროდან კიდევ ერთ სიახლეს მივაყოლებ. ყაზახური ევრაზიული ბანკის სამიზნე ბაზრებს შორის საქართველოს გაჩნდა 14 აპრილის ბანკის დირექტორთა საბჭო აირჩიეს მას პაվել ლოგინოვი უხელმძღვანელებს, რომელმაც ბანკის სამომავლო გეგმებზე უკვე ისაუბრა, აღნიშნა კიდეც, რომ იგეგმება გაფართოება ახალი პროდუქტების წარდგენა და კორპორატიულიდან, რადგან ბანკის პორტფელის ნახევარზე მეტი მოდის, აქცენტი საცალო ბიზნესზე გადატანა. მენეჯმენტი გეგმავს, რომ 5 წელიწადში საცალო სექტორის წილის 60%-მდე გაზარდოს. ლოგინოვი აცხადებს, რომ მათ გლობალური მიზანიც აქვს, ბანკი გახდეს ტრანზაქციული ჰაბი ევრაზიის მთელ ტერიტორიაზე და ყაზახეთსა და რუსეთს გარდა ოპერირება დაიწყოს უზბეკეთში, ყირგიზეთსა, აზერბაიჯანში და საქართველოში. უფრო დეტალურ გეგმებზე ბანკის ტოპ მენეჯერს არ უსაუბრია. ევრაზიული ბანკი ბაზარზე 94 წლიდან ოპერირებს, წარმოდგენილია რუსეთის ბაზარზეც და მისი აქტივები დაახლოებით 2 ტრილიონი ტენგეა. ანუ უფრო ზუსტად საუბარია 1.8 ტრილიონ ტენგეზე. საკრედიტო პორტფელი კი 734 მილიარდს აღემატება. ბანკი ეკუთვნის უმსხვილეს კომპანია Eurasian Resources Groups, რომელიც ოპერირებს ბუნებრივი რესურსების მოპოვებისა და გადამუშავების სექტორში და ჯგუფის აქციონერები არიან თქვენთვის კარგად ნაცნობი ალექსანდრე მაშკევიჩი და ასევე ალიჯან იბრაგიმოვი და პატოხშოდიევი. აი ამათ უკვე მე ვიცნობ. საბანკო სექტორში სიახლეების მოლოდინში ვართ, გამოჩნდება ძალიან ბევრი რამ უახლოეს მომავალში, საკმაოდ საინტერესო. ფაქტია, რომ სექტორი კვლავ
იზიდავს საკმაოდ საინტერესო ამბებს. ახალი ამბებია ენერგეტიკულ სექტორშიც, დეტალურ ანგარიშს უახლოეს ეთერში სავარაუდოდ ხვალ ნინო პაპავა, გალტ ტაგგარტის ანალიტიკაზე დაყრდნობით ამავე სტუდიაში გაგაცნობთ, ხოლო დღეს კი მის კოლეგებს ველი ევა ბოჭორიშვილს დაახლოებით 1 საათში შემოგვიერთება, ხოლო გოგა მელიქიძე ნინო პაპავასთან ერთად, ეს ყველაფერი მათი ეთერი იქნება უფრო ხვალ. რაც შეეხება შედარებით დეტალურად ენერგეტიკას, მოდი კიდევ ერთი საკმაოდ მიმზიდველი სფერო ინვესტიციებისთვის მივიხილოთ. საქართველოში მშენებლობისა და ლიცენზირების ეტაპზეა 20 ჰესი. აქედან 8 ჰესის ექსპლუატაციაში გაშვება 2017 წელს იგეგმება. მათ შორის არის კარნათის ჰესი, აჭარაში, მდინარე ჭოროხზე აშშ აჭარენერჯი 2007 აშენებს და მის სავარაუდოდ ადგმული სიმძლავრე 51.25 მეგავატია. სავარაუდო წლიური გამომუშავება კი 226 გიგავატს აღემატება. წლის განმავლობაში ასევე იგეგმება ნაბეღლავი ჰესის ექსპლუატაციაში გაშვება. ჰესის მშენებლობა თავის თავზე აიღო სააქციო საზოგადოება AESGI Energy. წლის ბოლომდე იგეგმება ასევე შილდა ჰესი პირველის ექსპლუატაციაში შეშვება. ჰესი კახეთში, მდინარე ჩელეთზე შენდება. მდინარე რაჭხაზე, რაჭხა ჰესის ექსპლუატაციაში გაშვება მიმდინარეობს და აქ თარიღიზე არის საუბარი წლის შემოდგომაზე. პროექტს აშშ GN ელექტრიკი ახორციელებს. 2 ჰესის, ოქროპილაური ჰესი და გოგინაური ჰესის ექსპლუატაციაში გაშვება, ასევე იგეგმება აჭარაში და ორთავე ჰესის მშენებლობაზე აშშ ალტერ ენერჯი აგებს პასუხს. ამასთან აჭარაში აშშ ფშავი ჰიდრო სქურდიდი ჰესის მშენებლობა ხორციელდება, რომლის საინვესტიციო ღირებულება თითქმის $2 მილიონი, დაზუსტებით $1,846,000. $2,640,000 რაჭაში ჯონოული ჰესი პირველი საინვესტიციო ღირებულება და მისი მშენებლობის დასრულებაც ჩემო იგეგმება შემოდგომაზე. ამასთან 2018-2019 წლებში აშშ აკვაჰიდრო 3 ჰესის ექსპლუატაციაში გაშვებაც იგეგმება, რომელიც სამეგრელო ზემოსვანეთში განთავსდება. საუბარია ნაკრა ჰესი, ჰელრა ჰესი და იფარი ჰესი. სამივე ჰესის სავარაუდო საინვესტიციო მოცულობა ჯამურად $19 მილიონ აღემატება. 2018 წელს იგეგმება ასევე კასლეთი ჰესი 2-ის ექსპლუატაციაში გაშვება, რომლის ინვესტიციების მოცულობა $10 მილიონ აჭარბებს. 2018 წელსვე შუაჰევი ჰესის ექსპლუატაციაში გაშვებას ველით, სადაც დადგმული სიმძლავრე 178 მეგავატზე დიდი იქნება და წლიური გამომუშავება კი 436 გიგავატ საათში გადააჭარბებს. საქართველოს საკმაოდ წარმატებით მიდის ენერგო მიმართულებით, გულისხმობ ჰესების მშენებლობა, თუმცა ცხადია, ჩვენ ყურადღებას არ მოვაკლებთ ისეთ პრობლემატურ საკითხებს, გადასაწყვეტად როგორიც არის იგივე ქუდონ ჰესი და ცხადია მუდმივად ჩვენთვის რჩება ყურადღების ცენტრში ნესკრა ჰიდრო, სააქციო საზოგადოება ნესკრა ჰიდრო და ნესკრა ჰესის მშენებლობა, რომლის დეტალებსაც სულ რამდენიმე დღის წინ უფრო ახლოს ვეზიარებ. ეხლა შედარებით მსუბუქი თემა. საქართველოს SOFA School of Film Agents კინოაგენტების სკოლას მასპინძლობს და ამ კვირის განმავლობაში 5 მაისამდე SOFA-ს ფარგლებში პროფესიულ ვორქშოპიც გაიმართება, რომელიც მიმართულია ახალგაზრდა და ძლიერი პროფესიული პოტენციალის მქონე კინოაგენტების მოსამზადებლად და ჩამოსაყალიბებლად. პროექტი გერმანია-საქართველოს მეგობრობის ოფიციალური პროგრამის ფარგლებში და ეკონომიკის სამინისტროს პროექტის აწარმოე საქართველოს მხარდაჭერით მიმდინარეობს. კინოაგენტად იგულისხმება ყველა ის პროფესია, რომელიც პირდაპირ არ არის კავშირში კინოწარმოებასთან და არ გულისხმობს რეჟისურას. შესაბამისად, კინოაგენტების არასრული ჩამონათვალია კინოდისტრიბუტორები, საფესტივალო მენეჯერები, გაყიდვების აგენტები, დამოუკიდებელი აღმასრულებელი პროდიუსერები, რა გითხრათ კიდევ, არქივის სპეციალისტები, კინოინოვაციების მენეჯერები და სხვა. მოკლედ ფესტივალზე, რომელიც გადაიღეს საქართველოში პროგრამის მხარდაჭერით ხორციელდება, ამაზე უახლოეს ეთერებშიც ვისაუბრებთ. მე არ გავუშვებ შანს ხელიდან, ჩემი პროლოგი რო არ დავამშვენო დავით ჯალაღონიას მორიგი საინტერესო სიუჟეტით, მისი კიდევ ერთი საწარმო და რესპონდენტი მინდა გაგაცნოთ, ხოხბების ფერმა, გორის რაიონის სოფელ წედისიდან. მოდი ერთად ვნახოთ რა ხდება წედისში. ეს კოლხური და ევროპული
ფერმის რიგია გორის რაიონის სოფელ წედისში. ფერმა უკვე 8 წლისაა. ამ ეტაპზე აქ 100 ფრინველი ბინადრობს. ხოხბების გუნდის მენეჯმენტს შალვა ტრამაკიძე უზრუნველყოფს. ჯერ პირველ რიგში სილამაზის გულისთვის გადავწყვიტე მოშენება და მე როცა უკვე ბევრი მომამრავლე, მე უკვე ხორცათაც ვიყენებ და ყველაფრისთვის. სასარგებლოა, იმიტომ რომ ფაქტიურად ჰოლესტერინს არ შეიცავს. ჰოლესტერინი არ გააჩნია და ვისაც აქვს გულ-სისხლძარღვთა დაავადება, იმათთვის არის ძალიან სასარგებლო, ბავშვებისთვის არის ძალიან სასარგებლო. ერთი კვერცხის შემადგენლობა უდრის ქათმის 5 კვერცხის შემადგენლობას. ლამაზი და სასარგებლო ხოხბის გაზრდა დაახლოებით 20 ლარი ჯდება და როგორც ფერმერი ამბობს, ქათმის შენახვაზე იაფია, რადგან გაცილებით მცირე რაოდენობის საკვები სჭირდება. მიუხედავად ამისა, ბაზარზე უფრო ძვირად ფასობს. მე რომ უყავდე სიმინდი ხორბალი, მაშინ დამიჯდებოდა ძალიან იაფი. დამიჯდებოდა მისი ნახევარი, 10-12 ლარი დაჯდებოდა, მეტი არ დაჯდებოდა. ეხლა კი ყველაფერს ვყიდულობ. იმიტომ რომ არა მაქვს მიწები, ვართ დროებით იზოლებით გადაადგილებულები და რაც ეს ტერიტორია გვაქვს, ეს არის და აქ ვერ დავთესავ სიმინდს და ვერ დავთესავ ხორბალს. საბაზრო ფასი არის 40-დან 50 ლარამდე, თუ მიყავთ დიდი რაოდენობა, ვაძლევთ 40 ლარში, თუ ცოტა მიყავს, ვაძლევთ 50 ლარში. ძირითადად მოხმარებელი არის რესტორნები, მოხმარებელი არის მოსახლეობა. შეძენილ ხორბალს და სიმინდს თავად გვყავს. დანადგარის შესაძენად ფერმერს სახელმწიფო პროგრამა აწარმოე საქართველოში დაეხმარა, სადაც ხოხბების გუნდის ბიზნეს პერსპექტივები 5000 ლარად შეაფასეს. შევიძინეთ წისქვილი, რომელიც არის ჩემს უკან განლაგებული, რომელიც მეხმარება საკვების დამზადებაში პატარა ლაპებისთვის, ხოხბის შვილებისთვის, ლაპებისთვის. ინკუბატორი, რომელიც დაგვეხმარება, რა თქმა უნდა, გამოჩეკაში და აღარ დამჭირდება სხვაგან სირბილი და სიარული. ინკუბატორიდან ხოხბის ლაპებს ეს ფერმა მომავალ წელს ჩაიბარებს. ფერმერის გათვლებით მომავალ გაზაფხულს აქ 500 ცალზე მეტი ფრინველი იქნება. ამიტომ გეგმაში სანადირო მეურნეობის გაკეთებაა. სანადირო მეურნეობა მოგეხსენებათ არის პერსპექტიული ძალიან. იმიტომ რომ არა მარტო ჩვენი მონადირეები, საზოგადოებიდანაც უნდა შემოსვლა და ნადირობა, თუ განვითარდება სამონადირო ტურიზმი, ეს ძალიან კარგი იქნება საქართველოსთვისაც, თავრობისთვისაც, ჩვენთვისაც და ყველასთვის. ნებართვა ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ მე დამიკავშირდა ერთ-ერთი მოქალაქე, რომელმაც მითხრა, რომ თითქმის 5 წელიწადია ცდილობს, რომ გააკეთოს სანადირო მეურნეობა და ძლივას გააკეთა. რომ ძალიან დიდი რაოდენობით საბუთების შეგროვება ჭირდება, ბიუროკრატია ძალიან დიდი და რთულია რომ გაკეთდეს. სირთულეებისთვის მენეჯერი მზად არის, რადგან ფრინველთა ამ სახეობის მოსავლელად ყველა პირობა აქვს და ყველა დეტალი იცის, მათ შორის უცნაურიც. ხოხბებს ერთი დამახასიათებელი თვისება აქვთ. ხშირად ერთმანეთს სასიკვდილოდ იმეტებენ, ამიტომ მსხვერპლის თავიდან ასარიდებლად ნისკარტზე სპეციალურ სათვალეებს უმაგრებენ. შალვას ფერმიდან ხოხბებს წითელი სათვალეებით იცნობენ. აწარმოე საქართველოში პროექტის კიდევ ერთ ბენეფიციარს გამოშვების მესამე ნაწილში გავეცნობით. მას თეო ბაბუნაშვილთან ერთად უმასპინძლებთ, მაგრამ გარდა თეოსი, ნახოთ კიდევ რა იქნება დღევანდელ საქმიან დილაში. დავტყვეთ ჩვენი შემდეგი 3 საათიანი ეთერის სპიკერებით და სტუმრებით. 2 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ არჩილ უნდილაშვილი, დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამის ხელმძღვანელი, გოგა მელიქიძე, გალტ ტაგგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, მაია სიდამონიძე, პროთეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, გიორგი მოლოდინაშვილს, საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობს. სტუდიაში სტუმრობს ვანო ხარაშვილი, პეპელას დამფუძნებელი და თეონა ბაბუნაშვილი, აწარმოე საქართველოს მეწარმეობის განვითარების დეპარტამენტის ბიზნეს განვითარების მრჩეველი. პროგრამის ახალ ბენეფიციარს გაგვეცნობს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევ პირველზე. ეხლა უკვე წარმოდგენილ და ჩვენს მიერ მოყოლენ ამბებთან რა აშშ-შია, მაგრამ გუშინ საღამოს ერთ ძალიან მაგარ ამბავს გადავაწყდი. კონკრეტულად ამ ბიზნეს კეისს დეტალურად ჯერ არ ვიცნობ, მაგრამ საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნებული სათაური უნაკლოდ ასახავს საქართველოში გაკოტრების პროცედურების, ასე ვთქვათ, ავკარგიანობას. მოკლედ, მაცნეში ვკითხულობთ, 11 არც ნაკლები, რომ შპს ტანჯულას თბილისის საქალაქო სასამართლოში სამოქალაქო საქმეთა კოლეგიამ მოსამართლე
კონკრეტულად კი მოსამართლე თამარ ბურჯანაძემ გაკოტრების საქმეზე ვარი უთხრა. ტანჯულას დირექტორმა ელისაბედ გოგიძემ აშშ ტანჯულას მიმართ გადახდის უუნარობის საქმის წარმოების დაწყება მიმდინარე წლის აპრილში მოითხოვა. განცხადებაში მითითებული იყო, რომ კომპანიას არ შესწევს უნარი დააკმაყოფილოს კრედიტორის ვადამოსული მოთხოვნები იტანჯებოდა აქაც. აგრეთვე მას არ გააჩნია არანაირი ქონება, ტანჯვა 2, სასამართლომ განიხილა წარმოდგენილი მასალები და მიიჩნია, რომ გადახდის უნარიანობის საქმის წარმოების შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად არ არსებობს განცხადების წარმოებაში მიღების საფუძველი. შემდეგი გარემოებათა გამო განცხადებლის მიერ წარმოდგენილი მასალები დასტურდება, რომ აშშ ანუ კომპანია ტანჯულას არ გააჩნია არავითარი ქონება, არ გააჩნია ფულადი თანხები ანგარიშზე, მოვალე თავისი ქონებით ვერ უზრუნველყოფს საპროცესო ხარჯების დაფარვას. და აღარ ჩდება კითხვები, რატომ ხდება ბიზნესის სიმარტივით ლიდერის პოზიციებზე მყოფი ქვეყანა საშუალო ბიზნესის პოლიტიკის ინდექსში აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებთან ერთად, მაშინ როცა იგივე ქვეყნებს შორის 12 კომპონენტიდან 7 კომპონენტში უმაღლეს ქულას ვიღებთ და სუსტ ხარებს შორის სხვა დანარჩენთან ერთად დაბალი პროდუქტიულობა ფინანსებზე და შედარებით გრძელვადიან საინვესტიციო რესურსებზე შეზღუდული წვდომა, ინოვაციებისა და კვლევის შედარებით დაბალი დონე, კვლევებისა და განვითარების ინსტიტუტებისა და კერძო სექტორის არასაკმარისი ურთიერთთანამშრომლობა. ადამიანური კაპიტალის არასაკმარისი კონკურენტუნარიანობა, უცხოური ბაზრების შესახებ ცოდნის შედარებით დაბალი დონე და ბიზნესის დახურვის, ანუ გაკოტრების საქმის წარმოების სირთულე სახელდება. მოკლედ, ხა რო არ დაგიმოვთ, კი ვიცოდი, რომ გაკოტრების პროცედურები მისახედი გვაქვს ქვეყანაში და ამონარიდები და ჩამონათვალიც ამიტომ გავაკეთე და ეს სერიოზულად აისახება ჩვენს მთავარ რეიტინგზე. სოფლიოში მიუხედავად იმისა, რომ ავანგარდში ვართ ბევრი მიმართულებით. ისიც ვიცი, რომ მთავრობამ კაი გაყოლა მოცულობის პაკეტი მომამზადა გაკოტრების საკითხების იურიდიული ბაზის დასარეგულირებლად და პროცედურების გამარტივებისთვის. ვიცი, რომ ბიზნესი წვალობდა, მაგრამ როგორ წარმოვიდგენდი, რომ ასე უსაშველოდ იტანჯებოდა. ხო და როგორც ჩემი ტანჯულა იტანჯება, ისე რომ არ დავიტანჯო მეც და თქვენც, პატრიცემულო მაყურებლებო, მოდი მივხედოთ გაკოტრების პროცედურებს, მოვიკითხოთ რა ხდება ამ მიმართულებით. ამასობაში კი ჩვენი მშვენიერი ნინი ლონგურაშვილი მოიკითხავს ამ კომპანიის შესახებ ყველაფერს და გვეტყვის, რატომ იყო ტანჯულა და მისი დამფუძნებელი ელისაბედ გოგსაძე გადადებული გადახდის უუნარობისთვის, ანუ გაკოტრების პროცედურებისთვის. თუმცა მანამდე ნინი ლონგურაშვილი იმ დრამის დეტალებს გაგვაცნობს, რომელიც სოციალურ ქსელში დატრიალდა ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიების გამო ჯერ კიდევ გუშინწინდელი საღამოდან მოყოლებული, მანამდე კი უშვენიერესი ანა ლაპიაშვილი, ჩემი პარტნიორი, რომელიც თავის წილ პროლოგს წარმოგიდგენთ, ზუსტად 25 წუთიანი ჩემი პროლოგის შემდეგ. მე ძალიან მოკლე და ლაკონური ვიქნები. დილა მშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მხოლოდ რამდენიმე იმ ფოტოს გავუზიარებ, რომელიც ფრანგი ფოტოგრაფის სახელით გავრცელდა. ორელენ ვილეტი მთელ მსოფლიოში მოგზაურობს და ძველი მიტოვებული არქიტექტურის ფოტოგრაფირებით არის გატაცებული. მათ შორის მის ობიექტივში მოხვდა სოხუმი და ეს იყო 2016 წელს. მის ნამუშევრებს პროფესიონალიზმის ვერაფრით დაუწუნებთ და განსაკუთრებით ემოციური არის, როდესაც ეს კადრები სოხუმს ასახავს, თუმცა როგორია აფხაზეთი მის ფოტოობიექტივში, შეგვიძლია რამდენიმე წამით ფოტოებიდან ჩვენც დავინახოთ. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი კოლაჟი იყო, რაც მე ვნახე. ხო, ანუ ჩემს მეხსიერებაში აფხაზეთი მხოლოდ ფოტოებით არის და ყველა ის კადრი და ის ხედი, რომელიც აქამდე ვინახავს, ძირითადად ერთსა და იმავე სასტუმროს და ერთი და იგივე იყო, ის რასაც ახლა ჩვენ საეთერო გვაჩვენებს და იმედია კიდევ რამდენიმე კადრი იქნება, რაც აწყობილი არის ჩვენი გუნდის მიერ. ეს არის ტიპიურად განსხვავებული, მათ შორის ინტერიერები, სხვადასხვა ლოკაციებისა, რომელიც შედარებით უფროს თაობას უკეთ ახსოვს და დარწმუნებული ვარ, ნამყოფებიც არიან. შენს თაობას უფრო მეტად, მაგრამ ჯამში მაინც ნაკლებად აფილაცია ამ ლოკაციებთან და ამ ადგილებთან დაკავშირებით ნაკლები აქვს, თუმცა ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს საქართველოა და მისი გამორჩეული და უმშვენიერესი კუთხეა აფხაზეთი.
კადრები რაღაც სურეალისტურ სამყაროს უფრო გავს, ვიდრე იმ გადმოცემით ასახულ აფხაზებს, რომელზეც მათ შორის აშშ-ში როგორც შენახსენე უშედარებით უფროსი თაობა ყვება ხოლმე. მოკლედ ამ ადგილების ნახოს გისურვებთ და ასე საქმიანად დავიწყებთ დილას. თუმცა არ გამოგრჩება არც კალენდრის კოლაჟი, რომელიც ტრადიციულად საქმიან დილასთან ერთად ყოველდღიურად ადრიანად გვახსენებს იმ მნიშვნელოვან თარიღებს, რომელთაც კონკრეტული დღე არის გამორჩეული დღეს 2 მაისი და მოდით ნახოთ რით არის დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი. 1902 წლის 2 მაისს საფრანგეთში ეკრანებზე გამოვიდა მსოფლიოში პირველი სამეცნიერო ფანტასტიკური ფილმი მოგზაურობა მთვარეზე. ფილმი, რომლის რეჟისორიც ჟორჟ მელიესი გახლდათ, ჟიულ ვერნის აწარმოებების მოტივებზე იყო შექმნილი. მას შემდეგ, რაც მელიესი ძმები ლუმიერების გამოგონებას გაეცნო, დაუყოვნებლად შეუდგა ამ საოცარი აპარატის შესაძლებლობების გამდიდრებას საკუთარი ფანტაზიით. მოიგონა და დადგა უამრავი ტრიუკი, ახალი კადრი და სცენა. სწორედ ის გახლდათ თავის დროზე საკმაოდ პოპულარული მინიატურის ავტორი, სადაც ერთ კადრში ადამიანს თავი ჰქონდა, ხოლო მეორეში ქრებოდა. რეჟისორი ქმნიდა იმიტაციებს და ეძებდა ახალ-ახალ გზებს საკუთარი ფანტაზიის კინოეკრანებზე გასაცოცხლებლად. 1945 წლის 2 მაისი მეორე მსოფლიო ომის ისტორიაში ბერლინის დაცემის დღეა. ბრძოლა ბერლინისათვის ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი ურბანული შეტაკება მსოფლიო ისტორიაში. წითელი არმიის შემოტევებს ქალაქი 16 აპრილიდან უწევდა წინააღმდეგობას. 30 აპრილს ტყვედ რომ არ ჩავარდნოდა საბჭოთა კავშირს, ბუნკერში ადოლფ ჰიტლერმა თავი მოიკლა. 2 მაისს ბერლინი ოფიციალურად დანებდა. 1922 წლის 2 მაისს დაქორწინდა მე-20 საუკუნის 20-იანი და 30-იანი წლების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული წყვილი. მათი პირადი ცხოვრება და შემოქმედება მუდმივად იყო საზოგადოების ყურადღებისა და განხილვის საგანი. 2 მაისს ხელი ოფიციალურად მოაწერეს პოეტმა სერგეი ესენინმა და მოცეკვავე აისიდორა დუნკანმა. ახლად შეუღლებულებმა გამოხატეს სურვილი ეტარებინათ ორმაგი გვარები. ორივე მათგანის სახელის გასწრულ ქორწინების დამადასტურებელ მოწმობებში ჩაიწერა ესენინი დუნკანი. დამოფიქრებელი იყო 2 მაისის პროლოგი, როგორც თქვენი მონამორჩილის, ასევე ანა ლოპიაშვილის, განსაკუთრებით წამიღო აფხაზეთის ფოტოკოლაჟმა, მადლობა ანა ლოპიაშვილს ამის მომზადებისთვის და არაჩვეულებრივი კოლაჟისთვის და მოდი მასვე მოусმინოთ. მან გაამზადა ინფორმაციის რამდენიმე კოლაჟი, ცხადია ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ეს ჩვენი მიმართულებაა, ჩვენ ბიზნესმედია საქართველო ვართ და გვაქვს პრეტენზია, რომ ამ მიმართულებით ვართ ლიდერები და ყველაზე საქმიან ეთერს ვქმნით საქართველოში. ანა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა გიორგი, მესამები ჩვენს მაყურებელს და პირველზე და რადიო მსმენელებს რადიო ჰერეთზე და თბილისზე აფხაზეთის თემატიკასთან დაკავშირებით ალბათ ზედმეტად მეოცნებეს განცხადება იქნება, რომ ის შედეგები, რომელიც ტურიზმთან დაკავშირებით გიორგი ჩაგოვაძე საზოგადოებას გააცნო, სწორედ ამ ტერიტორიიდანაც იყოს ამ შემთხვევაში მოკრებილი, თუმცა ჯერ რაც გვაქვს, იმას უნდა მივხვდეთ, ბიზნესის სიახლეებით სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. წლის აპრილის მონაცემებით საქართველოს 510,594 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც 47,450-ია წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით, ზრდის მაჩვენებელი კი 10%-ს აღემატება. აპრილის თვის მაჩვენებლებით იმ უცხოელი მოგზაურების, ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათი და მეტი დაჰყვეს საქართველოში, შეადგინა 222,622, რაც 50,966 ადამიანით მეტია 2016 წლის აპრილის მაჩვენებელზე და ზრდა თითქმის 30%-იანია. 2017 წლის აპრილში ყველაზე მეტი ვიზიტი სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, რუსეთიდან და უკრაინიდან განხორციელდა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებიდანაც, საიდანაც საქართველოში ჩამოსვლების რაოდენობის ზრდის კუთხით აპრილში გამოირჩეოდნენ გერმანია, ზრდის მაჩვენებელი 74%-იანია, გაერთიანებული სამეფო აქ 51%-ით მეტი სტუმარი ყავდა, ლიტვიდან 53%-ით მეტი და პოლონეთიდან 26%-ით მეტი. განსაკუთრებული ზრდა დაფიქსირდა უზბეკეთიდან 322%, საუდის არაბეთის შემთხვევაში ზრდა იყო 207%-იანი, ირანიდან 184%-ით მეტი ვიზიტორი ყავდა, ინდოეთიდან 114%-ით, ისრაელიდან 57%-ით და შეერთებული შტატებიდან 34%-ით მეტი. 2017 წლის იანვარ-აპრილისთვის მონაცემებით საქართველოს 1,776,719 საერთაშორისო მოგზაური ეწვია,
რაც 176,869 მეტია წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით, ზრდის მაჩვენებელი კი 11,1% შეადგენს. იანვარი-აპრილისთვის მაჩვენებლით იმ უცხოელი მოგზაურების ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათი და მეტი დაჰყვეს საქართველოში, 736,265 შეადგინა და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 2016 წლის იანვარ-აპრილის მაჩვენებელზე ეს 26,9%-ით მეტია. საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში უფასო მედიკამენტები დაახლოებით 150,000-დან 200,000 ადამიანამდე ისარგებლებს. ამის შესახებ შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ ჩაგვაყენა საქმის კურსში. ის ამბობს, რომ სამბიზნესო პოპულაცია იქნება დაახლოებით 600,000 ადამიანი და ეს იქნება 5 ძირითადი ყველაზე გავრცელებული ქრონიკული დაავადებების სამკურნალო კონკრეტული მედიკამენტები. ქართლის ქარის ელექტროსადგურის გასაყიდი ფასის დადგენა მაისში დასრულდება. ენერგეტიკის განვითარების ფონდში საქმის კურს განუმარტეს, რომ ფასს დაქირავებული აუდიტორული კომპანია განსაზღვრავს. ფასის დადგენის შემდეგ კი მოხდება გასხვისების პირობების შედგენა, რის შემდეგაც ქარის ელექტროსადგური ელექტრონულ აუქციონზე განთავსდება. ელექტროსადგური იმ ვალდებულებებით გაიყიდება, რაც დღეს გვაქვს, მათ შორის ესკო იღებს ვალდებულებას 10 წლის განმავლობაში შეისყიდოს სადგურის მიერ გამომუშავებული 100% ელექტროენერგია. ჩინურ კომპანიებთან ნაბეღლავის დასახელებაზე დავა ქართული მხარის სასარგებლოდ გადაწყდა. საქმიანობაში ამბობენ, რომ ქართული მინერალური წყლის დასახელება ნაბეღლავი ჩინეთში არაკეთილსინდისიერი განზრახვით რეგისტრირებული იყო 2 ჩინური კომპანიის სახელზე, თუმცა სასამართლო დავის შედეგებით ნაბეღლავის რეგისტრაციები გაუქმდათ ორივე ჩინურ კომპანიას. კოოპერატივი არაგოელები 9 სახეობის ნატურალური ჩაის პროდუქტის რეალიზებისათვის ემზადება. კოოპერატივში განმარტავენ, რომ მოლაპარაკება რამდენიმე სუპერმარკეტთან მიმდინარეობს. ამასთან ჩაის ერთ-ერთი სახეობა იქნება დეკას ჩაი. კოოპერატივმა დაფინანსება ემპარდი 1-ის ფარგლებში მიიღო 50 გრამის ჩაის სარეალიზაციო ფასი საშუალოდ 5 ლარი იქნება. სუპერმარკეტების ქსელის ფურშეთ ჯორჯიას მიმართ გადახდის უუნარობის საქმის წარმოება დაიწყო. ფურშეთ ჯორჯიას დავალიანება კრედიტორ შპს რიტეილ კაპიტალ ჯორჯიას მიმართ 7,885,000 ლარს შეადგენს, ხოლო შპს სენატორის მიმართ 165,000 ლარს. სასამართლომ კრედიტორთა კრება 2 ივნისს დანიშნა. კომპანიის ფინანსური ანგარიშის მიხედვით ექსონის წმინდა მოგება მიმდინარე წლის პირველ კვარტალში 4 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა. ბიზნეს ინსაიდერი აღნიშნავს, რომ კომპანიის შემოსავალი საანგარიშო პერიოდში 30%-ით არის გაზრდილი და 63 მილიარდი დოლარი შეადგინა. ამავე დროს კორპორაციის მოგება პირველ კვარტალში 4%-ით დღე-ღამეში 4,2 მილიონ ბარელამდეა შემცირებული. რუსული სამგზავრო თვითმფრინავი აეროფლოტის კუთვნილი ბოინგი, რომელიც მოსკოვიდან ტაილანდის დედაქალაქის ბანგკოკის რეისს ასრულებდა, კატასტროფას გადაურჩა, როდესაც ტურბულენტურ ზონაში მოყვა. ყევა ისეთი დიდი იყო, რომ 27-მდე მგზავრი დაშავდა, რამდენიმე მათგანს სხეულის მძიმე დაზიანება და მოტეხილობა აქვს. მგზავრთა დაშავება იმ ფაქტმა გამოიწვია, რომ მათ უმეტესობას უსაფრთხოების ღვედი არ ეკეთა. ვენესუელა მინიმალური ხელფასი კიდევ ერთხელ გაზარდა. ამჯერად ქვეყანაში არსებული კრიზისის ფონზე ანაზღაურება 60%-ით გაიზარდა. მიუხედავად ზრდისა, მოსახლეობის უმეტესობისათვის ძირითადი საკვები კვლავ ძნელად ხელმისაწვდომია, რადგან ქვეყანაში უკვე რამდენიმე თვეა ჰიპერინფლაციას ებრძვიან. ჩინური კომპანია TCL, რომელიც ბრენდ BlackBerry-ს ფლობს, მალე ახალ smartphones წარმოადგენს. Q1-ის კლავიატურას 35 ღილაკი აქვს და თითის ანაბეჭდის სკანერი. უკვე გაწერილი სქემით ახალი smartphone-ის რეალიზაცია 31 მაისიდან დაიწყება. კანადაში წინასწარი შეკვეთის მიღება 18 მაისიდან მოხდება, შემდგომ კი მის რეალიზაციას ადგილობრივი ოპერატორები და ტელუს ბიზნეს განახორციელებენ. რაც შეეხება Android-ის smartphone-ის შეერთებულ შტატებსა და ევროპაში გაყიდვას, თარიღი ამ დრომდე უცნობია. BlackBerry Q1 4,9-დიუმიანი ეკრანით იქნება. BlackBerry Q1-ის ფასი Apple-ის, Google-ის და Samsung-ის ფლაგმანზე $100 იაფი იქნება.
ახლა უნდა გადავხედოთ დღევანდელ დღის წესრიგსაც, რომელიც საკმაოდ ადრიანად 10:09-ზე იწყება და სასტუმრო თბილისის რუმში საქართველოს სახალხო დამცველის usa-ის მიერ დაფინანსებული აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის განხორციელებულ პროგრამასთან კანონის უზენაესობის მხარდაჭერა საქართველოში, ევროკავშირის პროექტებთან ბრძოლა დისკრიმინაციის ყველა ფორმის წინააღმდეგ საქართველოში, ფონდ დღის საზოგადოება საქართველოსა და კოალიცია თანასწორობასთან ერთად კონფერენცია იგეგმება ანტიდისკრიმინაციული კანონის მოქმედების 3 წელი, მიღწევები, გამოწვევები და სამომავლო პერსპექტივები. 11 საათზე კი ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე გეგმავს თაბაქოს კონტროლის საერთაშორისო ექსპერტთა ჯგუფთან შეხვედრას. ასევე 11 საათზე გამჭვირვალობა საქართველოს საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის შესახებ გამართავს პრესკონფერენციას და პარალელურად რედისონში გენდერული თანასწორობის ეროვნული სამოქმედო გეგმები 2014-2016 წლების სამოქმედო გეგმის შესრულების ანგარიში და უკვე სამომავლო 2017-2020 წლების სამოქმედო გეგმის შემუშავების პრეზენტაცია გაიმართება, რომელსაც წინასწარი ინფორმაციით პარლამენტის ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგუშვილი უნდა დაესწროს. 12 საათზე კი მთავრობის ადმინისტრაციის მერვე სართულზე ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი გეგმავს გამართოს შეხვედრა აღმოსავლეთ პარტნიორობის საკითხებში ლიტვის რესპუბლიკის საგანგებო დავალებათა ელჩთან. ასევე 12 საათზე ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის ხდომა გაიმართება. პარალელურად ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან. ისევ 12 საათზე ლისის ტბაზე სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი 23 წლამდელთა შორის ევროპის ჩემპიონ საქართველოს მოფარიკავეთა ნაკრების წევრებს და ფედერაციის ხელმძღვანელებთან გეგმავს შეხვედრის გამართვას. ასევე გაიმართება საჩვენებელი შეხვედრები და ტრენინგები ნებისმიერი მსურველისათვის. ცოტა მოგვიანებით უკვე 15 საათზე EBRD-ის მიერ TBC ბანკისთვის $100 მილიონი ფინანსური რესურსის გამოყოფის თაობაზე პრესკონფერენცია დაგეგმილი, რომელსაც თავის მხრივ ევროკავშირის ელჩი საქართველოში იანო შერმანი, EBRD-ის დირექტორი კავკასიის რეგიონში მოლდოვასა და ბელორუსში ბრუნო ბალვანერა და TBC ბანკის დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე დაესწრებიან. 15 საათზევე ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის შეხვედრა ჩაინიშნა და 16 საათზე განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის სხდომა გაიმართება. ცოტა უფრო მოგვიანებით 17 საათზე კი კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში თავმჯდომარის არჩევნები უნდა შედგეს. ერთადერთი კანდიდატურა აქ დასახელებული და სავარაუდოდ შედეგით წინასწარ არის ცნობილი. 17 საათზე კულტურის სამინისტროში გერმანია საქართველოს მეგობრობის წლის ოფიციალური პროგრამის ფარგლებში კი კინოაგენტების სკოლის ვორქშოპი შედგება. ამასთან დაკავშირებით, როგორც გიორგიმ დაანონსა, ცოტა მოგვიანებით უახლოეს ეთერებში უფრო ცლად ვისაუბრებ და კონკრეტულ შედეგებსაც გაგაცნობ. ყველაზე ახლოს, რაც სულ რამდენიმე წამში გასაცნობი ინფორმაცია, ეს ვალუტის კურსია, რომელსაც უკვე შოთა წარმოგვიდგენს. დღევანდელი დღეც პოზიტიურია გასულ კვირასთან შედარებით. ლარი ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ ან ოდნავ მომჯობინდა, ან სტატუს კვო შეინარჩუნა. დოლარის შემთხვევაში უძრაობაა წილადებში გამოხატული მცირე გამყარებით და $1 კვლავინდებურად 2 ლარი და 54 თეთრი ღერს. სამაგიეროდ თითქმის 1 თეთრით გაიაფთა ევრო შაბათ-კვირის 3 თეთრიანი პოზიტიური გეპის შემდეგ და €1 2 ლარი და 66 თეთრი ღერს. ბრიტანული გირვანქა სტერლინგი შედარებით მოგრძალებულად თეთრის მე-13-ით გაიაფთა და მისი ფასი 3 ლარსა და 15.9 თეთრს ოდნავ აჭარბებს. აზერბაიჯანული მანათი გაძვირდა სამაგიეროდ, ეგეც თითქმის 1 თეთრით და ლარი და 45.9 თეთრი ღერს. თურქული ლირაც თითქმის უძრავია, თეთრის მე-10-ით გაიაფთა უფრო ზუსტებით თუ იქნებით და 1 ლირის ფასი 68.9 თეთრს ოდნავ აღემატება. 100 რუსული რუბლი გაძვირებას აგრძელებს დღეისთვის 1 თეთრზე მეტით და მის ფასს ცოტა უკლია 4 ლარსა და 29 თეთრამდე.
უცხოურ ბირჟებზე დღეს ვრცლად გალტენ ტაგგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე მოგვითხრობს. მე რამდენიმე ძირითადი ფაქტი შემოვიფარგლები ამჯერად. დოლარზე კარგად იმოქმედა კვირას ამერიკის კონგრესის ლიდერის შეთანხმებამ, რომ მთავრობის დაფინანსება გააგრძელონ, უმრავლესობას მთავრობის გაჩერება მოხდებოდა 12.5 მილიარდიანი ზრდა თავდაცვის და 1.5 მილიარდიანი ზრდა საზღვრის დაცვის მიმართულებით, მხოლოდ სენატის თანხმობას გაელის პარასკევს, რათა მთავრობის შეჩერება არ მოხდეს, როგორც 2013 წელს მოხდა. თუმცა მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართულებით კარგი შედეგები არ დაიდო და საბოლოო ჯამში დოლარი ოდნავ მომჯობინდა, თუმცა მაინც შედარებით გაუფასურებულია ევროსთან მიმართებაში და დაახლოებით დოლარი და 9 ცენტენერს. გირვანქა სტერლინგის მიმართულებით მეტი მოიგო და ერთი გირვანქა სტერლინგის ფასი თითქმის 9 ცენტით დაეშვა დოლარსა და 29 ცენტამდე, ასევე იენმაც გააგრძელა დოლართან პოზიციების დაკარგვა და 1 დოლარის ფასი თითქმის 112 იენს აღწევს. ბიტკოინი კი კვლავ ზევით მილტვის, 1 ბიტკოინის ფასი 1430 დოლარი იყო ბოლოს რო შევამოწმე, ახლა შეიძლება კიდევ უფრო ზევითი. ნამდვილად წინ მიდის ბიტკოინი. მადლობა შოთას და ანას ამ წარდგენისთვის. მე შევეცდები, რომ დღეს წარმოგიდგინოთ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია და ამინდის პროგნოზი, რომელიც თვისებრივად და ოდნავ განსხვავებული იქნება, რადგან ინტერესი ამ რუბრიკასთან დაკავშირებით დიდია და ჩვენც მის მოდიფიცირებას ვცდილობთ. მოკლედ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება რაღა დაგიმალოთ და ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი და ტრადიციულად სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. ამიტომ საქართველოში მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. აი დასავლეთში უმეტესწილად მაინც უნალექო ამინდი იქნება. ცხადია ზოგან იგროვებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. აი აღმოსავლეთში კი ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექიც იქნება. მოკლედ შესაძლებელია სეტყვაც კი იყოს. სოხუმში უმეტესწილად უნალექოთ ჰაერის ტემპერატურა 21 გრადუსამდე დათბება და ჩვენ სოხუმელებს შეუძლიათ იყო მშვიდად ფანტასტიკური ამინდიელი წინ. ასევე არანაკლებ ბედნიერად შეუძლიათ იგრძნონ თავი ბათუმსა და ქობულეთში, სადაც ჰაერის ტემპერატურა 19-დან 20 გრადუსამდე გათბება და ორთავეგან იქნება უნალექო ამინდი. ქუთაისშიც მეტწილად უნალექო ამინდია, თუმცა აი ქუთაისის დღის აღნიშვნა ტრადიციულად მაღალი ტემპერატურით იქნება, 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი ქუთაისში, ზუგდიდი არ ჩამორჩება ქუთაის იუბილეს აღნიშვნაში, გულისხმობ იმას, რომ 28 გრადუსამდე გათბება. გურიაში და კერძოდ ოზურგეთში 30 გრადუსის სითბოსელიან, გადავინაცვლოთ რაჭაში, სადაც 28 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, გორში 26 გრადუსამდე, აი ცხინვალში კი ასევე უმეტესწილად უნალექოთ და აქაც კაი გაყოლა თბილა, 25 გრადუსამდე აღწევს ტემპერატურა, მარნეულში 26 გრადუსამდე, რუსთავში ხანმოკლე წვიმა არის ელჭექით. ეტყობა პერიოდულად სოფო ბეირზე რომ ჩაივლის და გამოივლის ხოლმე ელჭექის მიზეზიც ხდება 27 გრადუსამდე გათბება აქ ტემპერატურა ახალციხეში ხანმოკლე წვიმა ელჭექით 25 გრადუსამდე გათბება ტემპერატურა ბორჯომში წვიმა ელჭექით და ასევე 25 გრადუსი ბაკურიანში 19 გრადუსამდე თბება ტემპერატურა ახალქალაქში ხანმოკლე წვიმა ელჭექით 20 გრადუსი სითბო სტეფანწმინდა 15 გრადუსი თელავი ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 26 გრადუსი. თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ელით, ველით და ხანმოკლე წვიმა ელჭექით. თუმცა ტემპერატურა გუშინდელის მსგავსად დღესაც 25-დან 27 გრადუსამდე გათბება. დაველოდოთ რამდენად გამართლდება ეს პროგნოზი, დაველოდოთ ასევე გამოხმაურებას თუ როგორ გამომივიდა ამინდის პროგნოზის წაყვანა, თუმცა ეს რუბრიკა სავარაუდოდ უმალე უკეთესად დაიხოცება. გვიყურებთ TV Pirveli-ზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ერთ-ერთი მეგონა რეკორდი მოხსენით, ყველაზე ხანგრძლივი პროლოგი იყო, რაც საქმიანი დილა გადის ეთერში. გავიდეთ სწრაფად რეკლამაზე, ეკას ხელი მოგვალ და გავიდეთ რეკლამაზე, ეკა ბაშარულზეა საუბარი.
რომელმაც საწარმოო ტრავმა მიიღო 2-3 დღე არის და იმდენად გადაიღალა ეს საქმიანი დილით, რომ 11 ასნაკლები გუშინ 13 სპიკერი გამოაგზავნა ეთერში, თან ისე რომ თვითონაც არ მოვიდა. ასთავარი აკა ჯამთველად არის, ფორმაშია და იმდენად ფორმაშია, რომ სუპერ საინტერესო სტუმრები უკვე გველიან საქმიანი დილის კულისებში. გვისმენთ რადიო ფერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, არ გადარდოთ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში ტელეპირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერთის და თბილისის საშუალებით. ემორის უნივერსიტეტზე მის გეგმებზე და პერსპექტივებზე უნდა ვისაუბროთ. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტს ემორის უნივერსიტეტის მედიცინის სკოლასთან პარტნიორობის საკმაოდ ხანგრძლივი ისტორია აქვს. ამავე ქვეყნის ძლიერი სამედიცინო უნივერსიტეტი აქტიურად თანამშრომლობს სტუდენტების გაცვლით პროგრამაში ჩართვის კუთხითაც და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტები და პროფესორები წარმატებით თანამშრომლობენ მედიცინის სკოლასთან. წელს უკვე მე-6-ე ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამის სტუდენტები მიემგზავრებიან ერთი თვით შტატებში, კონკრეტულად ატლანტაში და 20-მდე რეიტინგული სტუდენტი ემორის უნივერსიტეტის მედიცინის სკოლაში მიიღებს მონაწილეობას სპეციალურ სემინარებში, რომელიც მათი მომავალი განვითარებისათვის მნიშვნელოვანი დახმარება იქნება. გეგმებზე და ამ პერსპექტივებზე ვისაუბრებთ იმ შესაძლებლობაზე, რომელიც სტუდენტებს მიეცემათ და არა მხოლოდ მათ, ჩვენს შემდეგ სტუმართან აშშ-ში დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამის ხელმძღვანელი გსტუმრობს საქმიანი დილაში. მოგესალმებით. მადლობა ამისთვის, რომ დილანშტობისა. საკმაოდ ბევრი დამახასიათებელი პრინციპში გარემოება უკვე გავაცანი მაყურებელს, მაგრამ წლევანდელ ამოწურდა და რაღაცა მინდა რომ არჩილმას თქოს. წლევანდელ პროგრამაზე რომ ვისაუბროთ და არჩილ დარჩა რაიმე სათქმელი. ვეცდები რომ მოვიწვიოთ. ვიცი დარწმუნებული ვარ მოახერხე. წარმატებულად მიდის. ძალიან წარმატებული პროგრამაა. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოწვევისათვის და იმისაც რომ მოგეთით საშუალება გვესაუბროთ ჩვენს პროგრამაზე. ეს არის ძალიან წარმატებული პროგრამა და ასე ვთქვათ უნიკალური, განსხვავებული თავის მხრივ, რადგან ჩვენი პროგრამა ჯერ მხოლოდ მე-5 წელში გადადის. ეს ახალი პროგრამა, რომელიც ხანგრძლივი პარტნიორობის ერთ-ერთი შედეგია თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტსა და ემორის უნივერსიტეტს შორის. ეს არის დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამა. ემორის უნივერსიტეტის დახმარებით ჩვენ შევძელით, რომ ემორის სკოლის პროგრამა დაგვენერგა საქართველოში, კერძოდ სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. განმასხვავებელი ნიშანი ჩვენი პროგრამის, როგორც აღინიშნა, არის ის, რომ ადრეული ასაკიდან ჩვენ სტუდენტებს საშუალებას ვაძლევთ, რომ დაიწყონ კლინიკური, ასე ვთქვათ, ტრეინინგი. რა თქმა უნდა, საფეხურეობრივია, როდის რისი შესაძლებლობა და უფლება აქვს სტუდენტს, განსაკუთრებით პაციენტთან მიმართებაში. თუმცა ერთი რამე მინდა აღვნიშნო, სტუდენტებს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ გარდა თვითონ პროგრამაში საქართველოში ემორიში ეძლევათ ამ კლინიკური ტრეინინგების გავლის საშუალება. ამდენია ასეთი სტუდენტი? როგორც აღინიშნა წელს მიდის მე-6 ჯგუფი, 5 ჯგუფი იყო, რომელიც შედგებოდა 10-დან 14 სტუდენტამდე თითოეული ჯგუფი. 60 კაცამდე წელიწადში უკვე და წლის ბოლომდე. უკვე დიახ და 200-ული ახლა ემატება. 200-ული ემატება ახლა. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ დავიწყეთ პროგრამა ძალიან დაბალი მიღებით, რათა განვითარებული ყავით და შესაბამისად გსურდა რაც შეიძლება ძლიერი კლასები გყოლოდა. ბოლოს მე-4 მიღება შარშანდელი, რომელიც არის ლევანდელი პირველი კურსი, იყო უკვე საკმაოდ დიდი მიღება, ჩვენ მივიღეთ დაახლოებით 70 ახალი სტუდენტი, შესაბამისად მსურველების რაოდენობამ და რეიტინგული სტუდენტების რაოდენობამ, რომელიც პროგრამაში მოხვდება, იმატა და ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტ სტუდენტს დაუკმაყოფილოთ ეს მოთხოვნა. არის ძალიან კარგი შანსი იმისა, რომ ადრეულ ასაკშივე გავეცნოთ თუ რატომ ქვია ჩვენს პროგრამას დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამა. არის ძალიან განსხვავებული სახასიათის პროგრამა. შემიძლია თქვა, რომ თუ ერთადერთი არა, ალბათ ერთ-ერთი ძალიან
გამონაკლისი, რადგან ჩვენ სტუდენტებს გარდა სემინარებში და საკლასო აკადემიურ მუშაობაში მოღვაწეობისა, იქ საშუალება ეძლევათ ერთ-ერთ უდიდეს აკადემიურ კლინიკურ ცენტრში, გრეიდის ჰოსპიტალში გაიარონ კლინიკური პრაქტიკა. ანუ უშუალოდ იმუშაონ იქაურ ჯგუფთან, სტუდენტების, რომელიც შედგება სტუდენტების და რეზიდენტებისგან და უშუალოდ ჰქონდეთ ურთიერთობა პაციენტთან და უშუალოდ იყვნენ პაციენტის მოვლის და მკურნალობის ჯგუფის ნაწილი. შესაბამისად, ზუსტად მსგავსი ინერგება საქართველოში და სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი პირველი კლინიკური ტრეინინგი, კლინიკური წელი, როგორც ჩვენ ვეძახით კლერკშიპების წელი, ეხლა დაიწყო, სწორედ გაზაფხულის სემესტრში ჩვენს პროგრამაში და არის მაქსიმალურად მორგებული მოდელზე, რომელიც არსებობს დღეს ემორის უნივერსიტეტში. ანუ უკვე გასული პრაქტიკიდან გამომდინარე, ხელშესახების შედეგებით რითი შეგვიძლიათ, როგორ შეგვიძლია ამ შემთხვევაში გამოვყოთ ამ პრაქტიკა გავლილი სტუდენტების მხრიდან? ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც მინდა აღვნიშნო ჩვენ პროგრამასთან დაკავშირებით, დიპლომირებული მედიკოსის ამერიკულ პროგრამასთან დაკავშირებით, არის ის, რომ ეს პროგრამა დაფუძნებული არის ეგრეთ წოდებულ USMLE სისტემის განათლების სისტემაზე. რაც გულისხმობს იმას, რომ სურველებს ჩვენ ამ პროგრამა გავლილ სტუდენტებს შესაძლებლობა და საშუალება აქვთ და მომზადებულები არიან იმ დონეზე, რომ ჩააბარონ ამერიკის შეერთებული შტატების სამედიცინო სალიცენზიო გამოცდები. ჩვენ უკვე ყავდა პირველი მიღებიდან, რომელთაც მოუწიათ იმის მიხედვით თუ რომელ კურსზე არიან და პროგრამაში სად იმყოფებიან ამ გამოცდების ჩაბარება, ის ნაწილი სტუდენტებისა, რა თქმა უნდა, რომელსაც ჰქონდა სურვილი ამ გამოცდის ჩაბარების, გვაქვს 100%-იანი შედეგი. სულ ყავს 18 სტუდენტი პირველ კურსზე, 5-ს ჰქონდა ჯერჯერობით ამ გამოცდის ამ დროს ჩაბარების სტუდენტი და 5-დან 3 უკვე გავიდა და 3-ვე ძალიან მაღალი ქულები მიიღო. მინდა აღვნიშნო, რომ ისეთი მაღალი ქულები მიიღეს, რომ მათ გარანტირებული აქვთ თითქმის, რომ თავიანთი არჩეული სპეციალობით შტატებში რეზიდენტურა მიიღონ. ძალიან კონკურენტულ არიანები იქნებიან არა მარტო საერთაშორისო სტუდენტებისთვის რიცხვში, ასე ვთქვათ, არამედ მათი ამერიკული კოლეგების რიცხვშიც კი. ასე რომ ძალიან ვამაყობთ ჩვენ ამ სტუდენტებით და ველოდებით, როდის ჩააბარებს კიდევ მომდევნო 2, რომელსაც უკვე წელს აქვს გადაწყვეტილი და რა თქმა უნდა გუშინ მქონ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის ემორის უნივერსიტეტში, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, ამ პროგრამის სტუდენტებისთვის, ამერიკული პროგრამის სტუდენტებისთვის მოხსნილი არის ამ კლინიკური პრაქტიკის პერიოდში სწავლის საფასური, რაც ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვია, დიახ, და შესაბამისად ჩვენ დაახლოებით რა ეკონომიას აკეთებს ამ შემთხვევაში არჩილ თუ საიდუმლო არ უნდა იყოს ეს? რა თქმა უნდა, საიდუმლო არ არის, ბოლო რა შეღავათია საუბარი? კი, ბოლო ინფორმაციით, რაც მე ვნახე, ეს ვებგვერდზეც არსებობს, აპლიკაციის თანხით ჩათვლით, ერთი თვის სწავლის გადასახადი დაახლოებით $3,500. ეს არის შეღავათი, რასაც დაზოგავს აპლიკანტი. ამ შემთხვევაში რა ხარისხზე გავდივართ არჩილ რეზუმირებისკენ რო წავიყვანოთ ჩვენი საუბარი. ანუ თვისებრივად ჩვენ და გამოგვივიდა რომ დავთვალეთ მთელი ამ წლების განმავლობაში იმ კოოპერაციით, რაც თბილისის სამედიცინო სახელმწიფო უნივერსიტეტმა ემორისთან მიიღო დაახლოებით 6 ათეულამდე სუპერ პროფესიონალს ეღრება საფუძველი. რა ხარისხზე გავდივართ რეალურად, იმიტომ რომ არსებობს რეიტინგები, არსებობს რივიუები, არსებობს გამოძახილი ემორიდან გამომდინარე. რეალურად სად მიდის ეს ბოლოში მიღმა იმ მიღწევებისა, რაც თუნდაც იმ 3 ადამიანთან დაკავშირებით თქვი და დარწმუნებული ვარ ის 2-იც, რომელიც არჩილ დილაშვილმა დაანონსა, მაღალ შედეგებს მიიღებს საიმისოდ, რომ რეზიდენტურა გარანტირებული ქონდეს შტატებში. მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით იმაზე ლაპარაკი ადრეა თუ რა შედეგი ექნება საქართველოს ჯანდაცვის სისტემაზე ამ პროგრამას, რადგან ჯერ მხოლოდ მე-4 კურსი ყავს, ყველაზე მაღალი კურსი, 2 წელი კიდევ არის იმისთვის საჭირო, რომ მათ
მიიღონ MD-ის ხარისხი, ანუ დიპლომირებული მედიკოსის ხარისხი, შემდეგ ისინი წავდნენ რეზიდენტურაში, სადაც დაიწყება სწორედ იმის გამოჩენა, თუ რა ხარისხის განათლება, სამედიცინო განათლება მიიღეს მათ პროგრამაში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი ეს პირველი შედეგები, რომელსაც ჩვენ უკვე ვხედავთ მათ კლინიკაში გაგზავნის დროს, არა მარტო იმ ნაწილში, რომელიც კურიკულუმის ანუ პროგრამის ნაწილია და მათ კლინიკური წელი დაიწყეს, არამედ აი თუნდაც მაშინ, როდესაც მათ M2-ში ვგზავნით, პირველი სტუდენტები მიდიან ძალიან ადრეულ ასაკში, მაშინ როცა მხოლოდ 18-19 წლის არიან, ეს დაახლოებით 6 წლით ნაკლები არის, 5-6 წლით ნაკლები არის თავიანთ, ასე ვთქვათ, თანატოლ სამედიცინო ინსტიტუტში თანატოლ სტუდენტთან შედარებით, რადგან იქ სამედიცინო განათლებას იწყებენ კოლეჯის განათლების შემდეგ, რაც არის 4 წელი სკოლის დამთავრების შემდეგ, თუმცა მინდა ვთქვა, სიამაყით აღვნიშნო, რომ ძალიან მაღალი შეფასება აქვთ ჩვენ სტუდენტებს, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ ამერიკელ კოლეგებთან ერთად, ასე ვთქვათ, მოღვაწეობენ სამედიცინო დაწესებულებებში. გარდა ამისა, ძალიან მაღალია მოთხოვნა პროგრამაზე. ხარისხის დასაკმაყოფილებლად ჩვენ საკმაოდ შეზღუდული გვაქვს მიღება. ეროვნული გამოცდებით მხოლოდ 20 ადგილი გვაქვს გამოცხადებული და უმეტესობა კიდევ რამე გამოცდის ჩაბარება ჭირდებათ იმ ადამიანებს, ვინც ეროვნულ გამოცდებს ჩააბარებენ? არა, ეროვნული გამოცდები უნდა ჩააბარონ, გვაქვს მაღალი ბარიერი და განსაკუთრებით მაღალი ბარიერი გვაქვს ინგლისურ ენაში, რადგან პროგრამა არის 100%-ით ინგლისურენოვანი, აბსოლუტურად ქართულის გაკვეთილის გარდა, ასე ვთქვათ, არაფერი ქართულად პროგრამაში არ ხდება, მათ შორის კლინიკებში. შესაბამისად, ძალიან მაღალი ბარიერი გვაქვს ინგლისურ ენაში და მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ უმეტესობა ჩვენი სტუდენტების არის ძალიან მაღალი სახელმწიფო გრანტით პროგრამაში. უღრმესი მადლობა არჩილ უნდილაშვილს, სტუმრობისთვის, დიპლომირებული მედიკოსის ამერიკული პროგრამის ხელმძღვანელი სტუმრობდა სტუდიაში. ის პერიოდულად არის ხოლმე საქართველოში, თუმცა ვცდილობთ, რომ როცა კი საქართველოს უბრუნდება, ყოველთვის მოვიწვიოთ სტუდიაში და დარწმუნებული ვარ, მომავალშიც გაგვიახლებს ინფორმაციას პროგრამის მიმდინარეობის შესახებ. დიდი მადლობა არჩილ. და ეხლა ჩვენ გავაგზავნოთ უკვე პრინციპში უკვე დაანონსებული თემით, რომელზეც მეორე დღეა პრინციპში სოციალურ ქსელებში არ წყდება დისკუსია. ათობით დამწვარი ხედა ამის ამსახველი ვიდეო მასალა სოციალურ ქსელში სერიოზული პროტესტის საფუძველი გახდა. არც თუ უსამართოდ, ყოველ შემთხვევაში იმ ინფორმაციის საფუძველზე, რაც იმ მომენტში არსებობდა. ლისის პასთან ადგილზე პოლიტიკოსებიც მივიდნენ და გაეცნენ ვითარებას, არასამთავრობოების წარმომადგენლებიც იყვნენ, მოკლედ ბევრნაირი აზრი მოითქვა და მოვისმინეთ განმარტებები სოციალური ქსელითაც და ოფიციალურ პრესკონფერენციებზეც შესაბამისი ადრესატების მხრიდან. დედაქალაქის მერია ჩვეულად ბრალდების მთავარი ადრესატი იყო. საზოგადოების ნაწილმა გამოძიებაც მოითხოვა. მე რა რომ მაგალითად გამოძიების შედეგი ყაზბეგის გამზირზე მოჭრილ ხეებთან დაკავშირებით, აგერ უკვე მე რამდენი თვეა ჯერ უცნობია, ეს აზრიც მთავარია დაფიქსირდა. გამოძიების რა გითხრათ, მაგრამ ნინი ლონგურაშვილი ხმაურიან განცხადებებში სიმართლის გარკვევას გუში მთელი დღე ცდილობდა. ნინი დილა მშვიდობის, ნინი რა გაირკვა, იყო თუ არა საუბარი ამ შემთხვევაში კერძო ინტერესებზე, დანაშაულზე და მოკეთ თუ ვიცით, იყო თუ არა საერთოდ ხანძარი. დილა მშვიდობისა, ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ხეებს ცეცხლი რამდენიმე წლის წინ ბუნებრივად გაუჩნდა. ჩვენთან საუბრისას განაცხადა ლისი დეველოპმენტის გენერალურმა დირექტორმა ნოდა რადეიშვილმა, რომლის საკუთრებაშიც არის აღნიშნული ტერიტორია. ლისი დეველოპმენტის სამშენებლო კომპანია და კითხვები გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, ხომ არ მოხდა ხელოვნური ხანძარი ხეების დასაზიანებლად, რათა იქ კომპანიას სამშენებლო სამუშაოები დაეწყო, რასაც კომპანია უარყოფს. აღნიშნულ ტერიტორიაზე ჩვენ არ გეგმავთ არავითარ განვითარებას, იგულისხმება მშენებლობა, გეგმავთ მხოლოდ რეკრეაციული ზონის შენარჩუნებას. სწორედ შარშანდელი ხანძრის შედეგია, რომელიც 2016 წელს მოხდა, რაც ამ დღეებში არის საუბარი, ისი ფოტოფიქსაციაც მოხდა, გამოძახებაც მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დანიშნულების ორგანოების, ასე ვთქვათ, და მოხდა ლოკალიზაცია აღნიშნული ხანძრის.
არსებობს ფოტომასალა, რომელიც 2016 წლით თარიღდება და ზუსტად იმ ტერიტორიაზე გაჩენილ ხანძარს, ასევე დაზიანებულ ხემცენარეებს ასახავს, რომელსაც სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ლიდერმა ლევან ხაბეიშვილმა სოციალურ ქსელში გაავრცელა როგორც ახალი ამბავი. აღნიშნა თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ლექვინაძემ. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ახლოვდება არჩევნები, ამიტომ ყველა ცდილობს, რომ გარკვეული მიზანმიმართული თემების სპეკულირებით თუ გარკვეული თემების აჟიტირებით საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში და მათთვის სენსიტიურ თემებზე გავრცელებული ცრუ ინფორმაციებით გამოიწვიოს მათი აღშფოთება. ერთ-ერთი მორიგი ასეთი ინფორმაცია გავრცელდა გუშინ სოციალური ქსელით, როდესაც სადაც საუბარი იყო ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიებზე ხემცენარეების მიზანმიმართული გადაწვის შესახებ ინფორმაციით, რამაც ბუნებრივია გარკვეული საზოგადოების გარკვეულ ნაწილში გამოიწვია სამართლიანი პროტესტი, თუმცა ამასთან დაკავშირებით თბილისის მერიის სახელით მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო გავრცელებული ფოტოები, გავრცელებული კადრები, რომელიც იქნა სოციალური მედიით ტირაჟირებული, ეს არ იყო ახალი ინფორმაცია, ეს იყო 2016 წლის და 2012 წლის გაჩენილი ხანძრის შედეგად წარმოშობილი დაზიანებები. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი თავისთავად იმყოფებოდა ადგილზე, სადაც აღნიშნული ხანძარი მოხდა 2016 წელს და რაზეც რეალურად ამბავი აგორდა. ჩვენ ადგილზე ერთ-ერთი პარტიზანი მებაღე ჩავწერეთ, რომელიც გვიდასტურებს, რომ იქ ხეებს სასიცოცხლო ნიშანი ნამდვილად აღენიშნებათ. ჩემის შეფასებით საკმაოდ დამწვარია ხეები და არ ვიცი რამდენი ნაწილი ჯერჯერობით რაღაც სასიცოცხლო ნიშნები აქვს, თუმცა უმეტესობა არის უკვე ხმობა აქ დაწყებული და არ ამგონია რომ გადარჩეს. ასევე დაგვაინტერესა თუ როგორი პოზიცია აქვს თემასთან დაკავშირებით ურბანისტ ნიკო კახეთელიძეს და საკრებულოს დამოუკიდებელ დეპუტატ ალეკო ელისაშვილს. მათი თქმით, თავისთავად ეს ფაქტი ვანდალურია, თუმცა ის უარესია, რომ ტყის საფარზე ნებართვას თბილისის მერია ასე ხელაღებით გასცემს. საერთოდ მე მაქვს ესეთი პოზიცია რა. ტყის მასივი საკუთრებაში რატო უნდა გასცეს მერია? და წარმოიდგინეთ, მარტო ეგ შემთხვევა არ არის, აქ არის წყრეთი, აქ არის ბაგების ტერიტორია. ადამიანებს დაკანონებული აქვს 600 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი. ეხლა წარმოიდგინეთ ტყე. მე ვცხოვრობ კარგარეთილის ქუჩაზე. რატო უნდა დავიკანონო, თუნდაც აი მე რატო უნდა გამიჩნდეს სურვილი მე, თუ კი იქ არაფერს არ ვაშენებ. 600 კვადრატული მეტრი ტყის დაკანონებას. რო აქ სამსახურიდან მოვალ, დავჯდები მანქანზე ავალებ და ამ 600 კვადრატულ მეტრზე მისეინებ თუ რატო? ეს თავისთავად უკვე ნონსენსია ტყის დაკანონება. აი აქ არის პრობლემები. მე ვეღარ უწევს ზედამხედველობას ამას. რაც შეეხება ამ ფაქტს. მე გამომძიებელი არა ვარ და ბუნებრივია როდის მოხდა და რანაირად მოხდა ეს მე არ ვიცი, მაგრამ იმ კადრებიდან რასაც მე ვუყურებ, მას ეთყობა აშკარად რომ თავის დროზე როცა ეს მოხდა, არ ვიცი, ეს შეიძლება მოხდა 1 თვის წინ, შეიძლება 1 წლის წინ, შეიძლება 3 წლის წინ, მაგრამ ეს რომ შეგნებულად არის გაკეთებული ეს ჩანს და სრულებით არ ვარ მე არ ვემხრობ იმ იდეას რომ ეს არის ლისი დეველოპმენტის გაკეთებული. ეს შეიძლება რაღაც იგივე პოლიტიკურმა პარტიამ გააკეთა, ან თქვა დაინტერესებულმა პირმა, ვისაც კონკრეტული კომპრომატის დადება უნდოდა. წესით უკვე ჟურნალისტები კი არ უნდა დარბოდნენ იქ მხოლოდ კამერებით და მიკროფონებით, არამედ გამოძიება უნდა იყოს დაწყებული და იქაურობა უნდა იყოს შემოღობილი და პროკურატურა უნდა გაშმაგებული მუშაობდეს, მაგრამ და ეს იმის ბრალია, რომ უკვე 9 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც ყაზბეგის 22-ში ხეები მოჭრეს და ვერ იძიებს ვითომ ამ საქმეს და ვერ გაარკვია ვითომ პროკურატურამ ხეები გამხმარი იყო თუ საღი იყო. ამაში არის საქმე. რა გამოუძიებელი ეს და FBI-ის ჩართვა იმას ჭირდება ეხა ან საღი იყო ხეები და ან ხმელი იყო, მაგრამ ამით ან წაყროვებით, თვალის დახუჩვით, წახალისებით ხდება შემდეგ ეს გაგრძელებები მოხდება ხოლმე, რა გაგრძელებაც ეხა მოხდა. სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ლიდერი ლევან ხაბეიშვილი პოზიციას არ ცვლის, ამბობს, რომ იქ არის ახლად დამწვარი ტყე იმისთვის, რომ კომპანიამ განახორციელოს მშენებლობა.
თუ ეს არის ძველი და დაუშვად მერია და დეველოპმენტი არის მართალი და იქ მაგალითად 2012 წელს მოხდა ეს ცეცხლი. ფაქტია რომ ირგვლივ თქვენ ვერ ნახავთ ერთ ძირ ნერგსაც კი თუ ასობით დღე დაიწვა ერთი ნერგი მაინც დაერგო და ამის საპირწოედ მე მათ ვეტყვი რომ გუშინ თავად ვიყავი ადგილზე თქვენ ჟურნალისტები ხართ შეგიძლიათ მარტივად ახვიდეთ თქვენი გადამღები ჯგუფიც იქ იყო ხის ძირში თქვენ ნახავთ ნაცრის ნაკვალევს რომლითაც ხელში რომ აიღოთ დღესაც გაგიმურავთ ეს ხელს ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ 5 წლის თავზე თოვლგავლილი წვიმაგავლილი ქარგავლილი და ისევ ძირში ეყაროს რაღაცა ნამწვავები ფაქტია რომ მიზანმიმართულად ხდება ამ ხეების განადგურება საბოლოოდ გაირკვა ის, რომ დიახ, იქ ნამდვილად არის დამწვარი ხეები, თუმცა ყველა მხარე ამბობს, რომ ეს არის 2016 წელს მომხდარი ხანძრის შედეგი. ამას ადასტურებს ყველა მხარე, გარდა სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ლიდერი. აქვე მაყურებელს შევახსენებ, რომ ლისი დეველოპმენტის, ანუ იმ ადგილის მესაკუთრის განცხადებით, სადაც აღნიშნული ხეებია, არანაირი ინფრასტრუქტურული სამუშაოები არ იგეგმება. თუმცა ჩვენ მხოლოდ დაგვრჩა ის, რომ დაველოდოთ სამომავლო გეგმებს თუ რა განხორციელდება ადგილზე. დარწმუნებული ვარ, რომ ამ სიახლესაც საქმიანი მაყურებელი აუცილებლად საქმიანი დილის ეთერიდან გაიგებს. გვეცოდინება ის თუ როგორი არის დეველოპერული გეგმები ამ მიმართულებით და იგეგმება თუ არა სარეკრეაციო ზონის შეწირვა იმისათვის, რომ ქალაქის ახალი სამშენებლო უბანი გაჩაღდეს. მადლობა ნინი ლონგურაშვილს ამ ლაბირინთში სირაოდენით გარკვევისათვის მაინც, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ ბევრ საინტერესო ინფორმაციას მოვისმენთ. ახლა ჩვენ ეთერში რეკლამის დრო გვაქვს და სულ რამდენიმე წუთში უკვე ბიზნეს სიახლეების საინტერესო ინფორმაციები გველოდება. ხოდი სწრაფად გადავინაცვლოთ ანალაპიაშვილთან, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ გვიყურებთ ტევ პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 102.8 და FM 93.5. მადლობა მათ პარტნიორობისთვის. გმადლობთ თქვენ აქტიურობისთვის სოციალურ ქსელში, Facebook-ით და YouTube-ით დატვირთულია აქტიურად თქვენი კომენტარებით და ანალაპიაშვილი თავისი საინფორმაციო კოლაჟით, ასე მეორე საინფორმაციო კოლაჟით ბიზნესში და ეკონომიკაში მიმდინარე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ, რომელიც BMG-მ ჩვენთვის აღმოაჩინა და ცხადია თავად ანა გისმენთ. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ტემპებს არ უჩვევით და მოდით სულ რამდენიმე წამით და დავიწყოთ ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილი. სახელმწიფოსთან სასამართლო დავის გამო ჯორჯიან მანგანეზი ახალი ფაბრიკის პროექტისათვის ესხს ბანკებისაგან ვერ იღებს ამის საქმის ყურში ჯორჯიან მანგანეზის ფინანსურმა დირექტორმა მერაბ ლომინაძემ ჩაგვაყენა. მისი თქმით, $22 მილიონიანი პროექტიდან 75% სწორედ ბანკიდან მოზიდული სახსრები უნდა ყოფილიყო, რაც ამ ეტაპზე სასამართლო დავის გამო შეუძლებელია. საუბარია ახალ ფაბრიკაზე, რომელიც ჭიათურაში უნდა აშენდეს და რომლის შესახებაც კომპანიამ მიმდინარე წლის მარტში გააკეთა განაცხადი. ამ ეტაპზე მოხდა შესაბამისი ნებართვის მიღება. დღეისათვის იგეგმება სამშენებლო სამუშაოები, გეგმა გრაფიკები და უახლოეს მომავალში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ქარხნის მშენებლობას ჩვენ დავიწყებთ. მიუხედავად იმისა, რომ დღეის მდგომარეობით გვაქვს საგადასახადო ორგანოებთან დავა, რის გამოც სამწუხაროდ ჩვენ მოკლებული ვართ შესაძლებლობას, რომ ბანკებიდან მოვიზიდოთ შესაბამისი სახსრები. დაახლოებით 20-დან $22 მილიონ ფარგლებში იქნება საერთო ჯამურად ინვესტირება, საიდანაც 75% უნდა დაფინანსებულიყო ერთ-ერთი კომერციული ბანკიდან საქართველოში. ამ ეტაპზე ჯერჯერობით მოლაპარაკებები შეჩერებულია ბანკებში, მოგეხსენებათ, რომ ამ ხელა საგადასახადო დავების პირობებში საბანკო დაფინანსებაზე ზედმეტია საუბარი და კომპანია იმ ნაწილს, რომელიც ეხება წინამოსამზადებელ სამუშაოებს, ჩვენ ნაწილს ასე ვთქვათ აუცილებლად დავიწყებთ. ჩვენ ბრალიც კი დაგვდეს იმაში, რომ სოციალისტურ სახელმწიფოს ვაყალიბებთ, ეს პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის განცხადება. კონსტიტუციის პროექტში სოციალური სახელმწიფოს შესახებ არსებული ჩანაწერის შინაარსი პარლამენტის თავმჯდომარემ განმარტა. პრესკონფერენციაზე მან განაცხადა, რომ პოლიტიკური სპექტრის მიერ განხილვისას ამ უხლის არასწორი ინტერპრეტაცია იყო. ჩვენ ბრალიც კი დაგვდეს იმაში, რომ თითქოს ვაყალიბებთ სოციალისტურ საქართველოს
რაც არანაირ კავშირში არ არის სოციალური სახელმწიფოს პრინციპთან, რომელიც არის იდეოლოგიურად აბსოლუტურად ნეიტრალური პრინციპი. უფრო მეტსაც გეტყვით, გერმანიაში განვითარდა ეს სოციალური ეს პრინციპი, სოციალური სახელმწიფოს პრინციპი თანამედროვე სახით და იქ ინიციატორები ამ პრინციპის განვითარების იყვნენ სწორედ რომ მემარჯვენე პოლიტიკოსები და არა მემარცხენე პოლიტიკოსები. ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ არანაირი კავშირი კონკრეტულ იდეოლოგიასთან სოციალური სახელმწიფოს პრინციპს არ აქვს. თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობა ადამიანების მიმართ სწრაფად არის გაწერილი ახალ კონსტიტუციაში, ახალ რედაქციაში და ეს ყველაფერი ბუნებრივი აისახება შესაბამის პრაქტიკასაც. ბიზნესამბუდსმენის აპარატი კომერციული ობიექტების აბრებზე უცხოენოვანი წარწერის ქართულ ენაზე დატანის თემასთან დაკავშირებით განცხადებას აუცილებს და საქმის კურსთან აღნიშნავს, რომ რეგულაცია ერთი მხრივ ხელს უშლის ბიზნესს, რადგან კომპანიების ნაწილი ვერ ახერხებს სასაქონლო ნიშნის ქართულ ენაზე გადმოცემას, ხოლო მეორე მხრივ კომპანიებისათვის ეს არის დამატებითი ხარჯი და რაც მთავარია, ეს რეგულაცია გაუმართლებელია მარკეტინგულად. ძნელაშვილი ამბობს, რომ კომპანიები ძალიან ბევრ ფულს ხარჯავენ იმაში, რომ მათი სასაქონლო ნიშნები ცნობილი იყოს მსოფლიოს მასშტაბით და როდესაც კანონი მის თარგმნას აიძულებს, ეს მათთვის წამგებიანია, რადგან მომხმარებელი უბრალოდ ვეღარ ცნობს ბრენდს. მისივე თქმით, კანონის მოქმედი რედაქციით კომპანიებს, რომელსაც სასაქონლო ნიშანი, წარწერა თუ ლოგო საქმპატენტში აქვს დარეგისტრირებული, მათ არ უნდა დაევალოს წარწერების თარგმნა. ბიზნესის ინტერესების დამცველი საქმის კურსთან იმასაც აღნიშნავს, რომ ამ მხრივ არასწორ პრაქტიკას ქმნის სასამართლო, რომელიც მაგალითად Samsung-ს აიძულებს ბრენდის სახელი ქართულად გადათარგმნოს. ეს კომპანიები ძალიან ბევრ ფულს ხარჯავენ იმისათვის, რომ თავიანთი სასაქონლო ნიშანი ორიგინალი ფორმით გახდეს ცნობადი, აამაღლონ ამ ნიშნის ცნობადობა და გაზარდონ სანდოობა და დღეს ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ უნდა შეუცვალონ ამ სასაქონლო ნიშნის ფორმა და სახე და გადმოსცენ განსხვავებული ფორმით. ეს არის გაუმართლებელი მარკეტინგული დანიშნულება. სასაქონლო ნიშანი შეიძლება იყოს ანუ აშლი, შეიძლება იყოს გარკვეული პატარა ვიდეორგოლი, შეიძლება იყოს მელოდია, შეიძლება იყოს წარწერა, ხო, მაგალითად Samsung-ი როგორც არის, Holiday-ი როგორც არის ხა. თუ ვაშლზე არ აქვს პრობლემა რომ იყოს იმ ფორმის რა ფორმითაც არის, რატო უნდა ქონდეს Samsung-ზე პრობლემა? ხო, ეს არ არის წარწერა და იმიტომ ეს არის გამოსახულება. სასაქონლო ნიშანი არ ექვემდებარება ფორმის და სახის შეცვლა სახელმწიფოს მხრიდან. არ შეიძლება ისევე როგორც არ შეიძლება კერძო პირები ერეოდნენ სასაქონლო ნიშანი, კერძო პირების ისევე როგორც დაცულია სასაქონლო ნიშანი კერძო პირთა მხრიდან ხელყოფისაგან, ასევე არის დაცული სახელმწიფოს მხრიდან ჩარევისაგან სასაქონლო ნიშნები. კანონის არასწორად საკითხში ბიზნესამბუდსმენს არ ეთანხმება საქმპატენტის ხელმძღვანელი ნიკოლოზ გოგილაძე ამბობს, რომ საქმპატენტში რეგისტრაცია კომპანიას არ ათავისუფლებს მისი ბრენდის სახელის თარგმნისაგან. საქმპატენტის ხელმძღვანელი აღნიშნავს იმასაც, რომ კანონი მისთვის პრობლემური არ არის, თუმცა ზოგადად ნებისმიერი რეგულაცია ბიზნესის ინტერესებზე უნდა იყოს მორგებული. რეკლამის შესახებ კანონში დღეს რა ჩანაწერიც არსებობს, ავალდებულებს მეწარმეს, რომ სასაქონლო ნიშნის ტრანსლიტერაცია მოახდინოს ქართულ ენაზე, თუ ეს სასაქონლო ნიშანი არის ლათინური შრიფტით შესრულებული. თუმცა, თუნდაც იგივე Samsung-ის შემთხვევაში ჩემთვის ცოტა გაუგებარია, როგორ უნდა მოახდინო ტრანსლიტერაცია, როდესაც კი მე ხვდები, რომ Samsung-ი აწერია, თუმცა კლასიკურად და სტანდარტულად იქ Samsung-ი არ წერია. თუ ბიზნესს არ ეჩვენება ეს კანონი პრობლემურად, ჩემთვის როგორც საქმპატენტის ხელმძღვანელისთვის ამას საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სასაქონლო ნიშნების შესახებ კანონი და ხელმძღვანელობა სასაქონლო ნიშნების კანონი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი კანონიც იქნება სასაქონლო ნიშნების თუ რეკლამის შესახებ და ასე შემდეგ, უნდა მოერგოს ბიზნესის ინტერესებს. რო არ შეშლოთ მოთხოვნით ბიზნეს წარმოებაში. კომპანია BP სამხრეთ კავკასიური გასცადენი საქართველოს მონაკვეთის გაფართოებას 2018 წლის შუა პერიოდისთვის დაასრულებს. ამის შესახებ როიტერი წერს BP ჯორჯიას გენერალურ მენეჯერ კრის შლიტერზე დაყრდნობით. საქართველოს მონაკვეთის გაფართოების პროექტი ითვალისწინებს 65 კილომეტრიანი მილსადენის, 2 საკომპრესორო სადგურის და თურქეთის საზღვართან საზომი სადგურის მშენებლობას. შლიტერი აღნიშნავს, რომ გასცადენზე სამუშაოები უკვე დასრულებულია, ერთ საკომპრესორო სადგურზე სამუშაოების 95%, მეორეზე კი 55%-ია შესრულებული. წელს დავიწყებთ გაზის გატარებას გასცადენში, რათა მოვამზადოთ ექსპლუატაციისთვის, განაცხადა შლიტერმა და ის აღნიშნავს, რომ კაპიტალურმა ხარჯებმა 2016 წელს $550 მილიონი შეადგინა და ამ წლის პირველ კვარტალში დაახლოებით უკვე 100 მილიონია დახარჯული. პროექტის ხარჯებმა პიკს გასულ წელს მიაღწია და ჩვენ ახლა ვამცირებთ ინვესტიციებს, ამბობს ის. როგორც იცით, სამხრეთ კავკასიური გასცადენი გაზის სამხრეთის დერეფნის ნაწილია და ამავე დერეფნის ფარგლებში შენდება გასცადენი ტანაპი და ტაპი. აღნიშნული მარშრუტით აზერბაიჯანული გაზის ევროპაში ტრანსპორტირება იგეგმება. ესეც ბიზნესი ახლაების მეორე ნაწილი იყო და ახლა დღის რიცხვის დრო გვაქვს საქმიან დილაში.
მადლობა ანა. დღევანდელი დღის რიცხვი არის 60. საქართველოში კანონით არის განსაზღვრული, რომ სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის 60%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ოფიციალური მონაცემებით 60%-ამდე ჯერ არ ასულა, თუმცა აქამდე ფართო საზოგადოებას გვეგონა, რომ მართალია კი ვალი მზარდია, მაგრამ ნერვიულობის საბაბი არაა, რადგან დაახლოებით 15% მაინც ჰქონდა კრიტიკულ წერტილამდე დარჩენილი ოფიციალური მონაცემებით. მინდა გახაროთ, რომ ოფიციალურ მონაცემებს შეცდომაში შევყავართ, პროცენტი შეცდომითაა დათვლილი და ამ შეცდომას სახელმწიფო ვალის დათვლის ხარვეზიანი მეთოდოლოგია იწვევს, რისი 12 გვერდიანი ანალიზი საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს დადო რამდენიმე დღის წინ. მე სამ კვლევას დავაყრდნობი, რომელიც ვრცლად საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს ვებსაიტზე შეგიძლიათ ნახოთ და მოკლედ მოგახსენებთ რაშია საქმე. აღმოჩნდა, რომ სახელმწიფო ვალის ჩვენეული განმარტება არ შეესაბამება საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების მიერ სახელმწიფო ვალის დათვლის სახელმწიფო ვალის განმარტებას. მათი განმარტებით სახელმწიფო ვალი მოიცავს სახელმწიფო საწარმოების საკრედიტო ვალდებულებებს. აღნიშნული ვალდებულება მთავრობის მიერ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება არ არის, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ საწარმოო გადახდის უნარო იქნება ან მოხდება მისი დეფოლტი, მაშინ სახელმწიფოს ამ ვალის დაფარვა თავად უწევს. აი აქ მარხია ძაღლისთავი, როგორც კვლევიდან ირკვევა, სახელმწიფო საწარმოების ვალები საქართველოს სახელმწიფო ვალში გათვალისწინებული არ არის და ისე გვაქვს დათვლილი სახელმწიფო ვალი და თუ სახელმწიფო საწარმოების ვალების გარეშე ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის 42%-ია, საწარმოების ვალების გათვალისწინებით აღნიშნული მაჩვენებელი უკვე 54%-ია, რაც სახელმწიფო ვალის ინდიკატორების ზოგიერთ კრიტიკულ ზღვარს აჭარბებს. სახელმწიფოს მიერ სახელმწიფო საწარმოების ვალების დაფარვის რისკი კიდევ უფრო მეტად იზრდება მაშინ, როცა სახელმწიფო საწარმოებთან დაკავშირებით უამრავი კითხვები და პრობლემებია. მაგალითად, 65 სახელმწიფო საწარმოდან 38% არის რისკიანი, რომელთა სასესხო ვალდებულებებიც მთლიანი შიდა პროდუქტის 9%-ია. ამასთან ნახევარზე მეტ საწარმოზე ფინანსური ინფორმაციის მოძიება ვერ ხერხდება. კანონმდებლობა არ ადგენს სახელმწიფო საწარმოების დაარსების კრიტერიუმებს და მიზნებს. არ არსებობს სახელმწიფო საწარმოების გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების ერთიანი სისტემა და ასე შემდეგ. თუმცა ერთი რამ სათქმელია, ჩემი აზრით, მთავრობა კარგ შვება, რომ ვალის რეალურ სიდიდეს საერთაშორისო დონეზე არ ამჟღავნებს. ხარვეზიანი დათვლის მეთოდოლოგიაც კი საქართველოს მასშტაბისთვის არც თუ სახარბიელო შედეგით წარმოგვაჩენს საერთაშორისო დონეზე. ვალის არა ძირის, არამედ მხოლოდ პროცენტის დაფარვაში ჩვენ 50 მილიონით მეც ვიხდით, ვიდრე შარშან დავხარჯეთ მაგალითად საგანგებო სიტუაციების მართვაში, დევნილთა და იძულებით განახლებულ პირთა ცხოვრების შემსუბუქებაში და სახელმწიფო უსაფრთხოებაში ერთად აღებული. ხოლო ძირი და პროცენტი მეც ართმევს ბიუჯეტს, ვიდრე თავდაცვის სამინისტრო. წარმოიდგინეთ, როგორ დამძიმდება მაჩვენებლები საწარმოების საკრედიტო ვალდებულებებიც, რომ სახელმწიფო ვალში გავიყვანოთ, როგორც ეს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების მიერ აღიარებულ მეთოდოლოგიაშია მიღებული. თუ სახელმწიფო ვალის განმარტებაში სახელმწიფო საწარმოების ვალებსაც გავითვალისწინებთ და რეალურ მონაცემებს ვაჩვენებთ, მაშინ სახელმწიფო ვალის ინდიკატორები მიუახლოვდება კრიტიკულ ზღვარს, ამან კი გარკვეულწილად შეიძლება შეამციროს კრედიტორების მიერ ქვეყნისთვის გამოყოფილი სესხების ოდენობა და ეს ფაქტორი შეიძლება განვიხილოთ მთავარ მიზეზად, თუ რატომაც არ სურს მთავრობა სახელმწიფო საწარმოების ვალების სახელმწიფო ვალში გათვალისწინება. მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ არ არის დაფარული, რომელი არ გამოცხადნეს, არსებული ხარვეზი და საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების ნაკლები ყურადღება ამ ფაქტის მიმართ გარკვეულ დროს გვაძლევს, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. მაგალითად, მთავრობამ დეტალურად უნდა შეისწავლოს სახელმწიფო საწარმოების მიზნები და საქმიანობა, რის შემდეგაც მოახდინოს იმ საწარმოების პრივატიზება, რომელთაც სახელმწიფო საკუთრებაში არსებობა მიზანშეუწონელი და არაეფექტიანია და რეალურად უბრალოდ ფულის ფლანგვას ემსახურება. წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყნის საკრედიტო იმიჯს და ზოგადად იმიჯს უბრალოდ ბიუროკრატების ხელფასებს, პრემიებსა და დანამატებს გადავაყოლებთ. ამასთან სახელმწიფო ვალის შემცირებაზეც უნდა ვიფიქროთ, თორემ თითოეულ მოქალაქეს უკვე $1200-ზე მეტი გმართებს მარტო უცხო ქვეყნების.
მოკლედ ჩოთას რაღაცების თქმა არ დასწავდა, რომელსაც დარწმუნებული ვარ გადავევლით. ფაქტია, რომ საგარეო ვალთან და იმ სტატისტიკასთან დაკავშირებით, რაც მან მოიყვანა დღის რიცხვთან მიმართებაში, თემას დასჭირდება დამატებითი გამოცობა. თემა საინტერესო იყო. მანამდე კი ჩვენთან ერთად უკვე არის ევა ბოჭორიშვილი, რომელთანაც ერთად მცირედ ეკონომიკურ მიმოხილვას გავაკეთებთ. მიზეზი ამისი გახლავთ პირველ 3 თვეში ქართული ეკონომიკა 5%-ით არის გაზრდილი, იანვარში ეკონომიკა 5.2%-ით, თებერვალში 4.4%-ით, ხოლო მარტში კი 5.3%-ით გაიზარდა, რაც პირველი 3 თვის მაქსიმუმია. ამ რიცხვებზე გუშინ ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან ნიკოლოზ გაგუასთან უკვე ვისაუბრეთ. კიდევ ერთი სულ მინიმუმ რაც აღსანიშნავია, გახლავთ ის, რომ პირველი კვარტლის მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-იანი ზრდა არის მთლიანად დაფიქსირებული. კიდევ რა ტენდენციები გამოყო წამყვანილ საინვესტიციო ბანკმა ბოლო საინფორმაციო ბიულეტენიდან, ამას თავად გალტ ტაგგარტის ეკონომისტი და ანალიტიკოსი ევა ბოჭორიშვილი გვეტყვის. ევა, დილა მშვიდობის. დავიწყოთ ეკონომიკური ზრდით და შემდეგ უკვე საბანკო სექტორზე გადავიდეთ და რაღაცა დარწმუნებული ვარ უყურეთ კიდეც გაგუას ჩვენთან ინტერვიუს, თუმცა რაღაც დეტალებს გაგაცნობთ კიდევ და აუცილებელია თქვენი მოსაზრება მონეტარული კომიტეტის დღევანდელ სხდომასთან დაკავშირებით ამაზე მოგვიანებთ. ევა გისმენთ. დიახ, როგორც ახსენე, ეს ტენდენცია რაც წესდასწრისიდან გვაქვს დასთან დაკავშირებით არის შენარჩუნებული და ჩვენ რასაც უყურებთ, ეკონომიკური აქტივობა არის გაუმჯობესებული თითქმის ყველა სექტორში ეკონომიკის, ყოვლის მომცველია ზრდა და გამოყოფდი მარტში დღეს ბუნებიდან გამომდინარე მშენებლობის წვლის ზრდაში, სასტუმროების და რესტორნები და ოპერაციები უძრავი ქონებით. და ჩვენ ბიუჯეტსაც რო შევხედოთ, კაპიტალურ დანახარჯებს მართალია პირველ კვარტალში ჯამურად გვაქვს შემცირებული წინა წელთან შედარებით, მაგრამ მარტში იყო მნიშვნელოვანი მატება კაპიტალურ ხარჯებში დაახლოებით 30%-იანი და ამანაც წვლილი შეიტანა მშენებლობის სექტორის ზრდაში. და ეხლა რასაც უყურებთ ამ ეტაპზე აპრილის მონაცემები გვაქვს მხოლოდ 2, ეს არის ტურიზმი, რომელიც კვლავ იზრდება მაღალი ტემპებით, დაახლოებით 30%-ის ფარგლებში ტურისტული ვიზიტები. ანუ ეს დადების წვლილი შეიტანს ზრდაში და აპრილში საგადასახადო შემოსავლები კიდევ უფრო მეტად არის გაზრდილი, დაახლოებით 19%-ის ფარგლებში და ესეც შეიძლება მიანიშნებდეს იმას, რომ ეს 5%-იანი ზრდის ტემპი აპრილშიც გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ რასაც უყურებთ, ანუ რასაც ვაფასებთ მონაცემებს, მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული ეკონომიკური ზრდის ტემპი. და შესაბამისად ეს ასახული არის საბანკო სექტორზეც, ანუ ება, სანამ საბანკოზე გადავალ, რამდენად იზიარებ მოსაზრებას, რომ სამშენებლო სექტორის ზრდა იყო კრიტიკულად მნიშვნელოვანი მთლიანად ამ ზრდაში, ანუ სამთავრობო ცალკეული უწყებები პოზიციონირებენ, რომ ლომის წვლილი ამ ზრდაში სამშენებლო სექტორის ზრდიდან გამომდინარე. სხვათა შორის იგივე სადასტურებს ეროვნული ბანკის წლიური ანგარიშიც, რომელთაც იგი წარდგა პარლამენტში. კი, ჩვენც რო ვაფასებთ, ანუ ბოლო პერიოდში, ანუ ბოლო წლებში, ანუ სამშენებლო სექტორს მთლიან მე-13 წლის ზრდაში უჭირავს ხოლმე სამშენებლო სექტორს, კი ამ სექტორს მნიშვნელოვანი გავლენა აქვს და აი თუ გახსოვს შაშანაც მე-4 კვარტალში თავიდან დეკემბერთან დაკავშირებით, როცა შემცირება იყო და მე რო დაკორექტირდა ეს ციფრები, გამოწეული იყო ზრდის ტემპის შენელობა სამშენებლო სექტორის ვარდნით, თუმცა შემდგომ დაკორექტირდა და კოშტები მაშინ 2% მოაყოლა, ხო? კი, დიახ, ესე იყო დაახლოებით 0.0%-ზე რო გავედით დეკემბერში, იყო ევა, როგორ აისახა ეს სიკეთეები ახლა საბანკო სექტორზე? მოდი მივიხილოთ ეგ ამბავი გისმენთ ყურადღებით. საბანკო სექტორში, ანუ მარტში გვაქვს ვაქსოთი კურსის ეფექტის გამორიცხვით 60%-იანი ზრდა, ანუ თებერვალში ზრდა იყო 12.4%, ანუ წინა წელს რო შევადაროთ, ანუ შარშან ამ დროს ჩვენ მქონდა ერთნიშნა ზრდა საბანკო და კრედიტების კუთხით და შესაბამისად, ანუ
აქაც მდგომარეობა არის გაუმჯობესებული და სესხებთან დაკავშირებით კიდევ რომ შევხედოთ სესხების დოლარიზაციას დაახლოებით ბოლო პერიოდში იყო 65%-ის ფარგლებში და ეხლა ძირითადად სესხები დაკრედიტება იზრდება ლარით გაცემული სესხების ხარჯზე და მათ შორის ეს დედოლარიზაციის ღონისძიებაც რომ მოხდა სესხების დოლარიზაცია დაწეულია და ეხლა ამჟამად არის დაახლოებით 60%-ის ფარგლებში. რაც შეეხება ხა დეპოზიტებს, დეპოზიტებშიც გვაქვს ზრდა, გაცვლითი კურსის ეფექტის გამო რიცხვით ანუ ზრდა იყო 10.6%, ანუ გაუმჯობესებულია ეს ორივე შემთხვევაში, როგორც სესხების ისე დეპოზიტების მხრივ ტენდენციები და აქაც გვაქვს შემცირება დეპოზიტების დოლარიზაციაში 69% იყო მარტში, როდესაც ბოლო თვეებში, როდესაც ლარი უფასურდებოდა 71%-საც კი გადააჭარბა. ანუ ამ კუთხით გვაქვს გაუმჯობესებული მდგომარეობა. ეხლა რაც შეეხება უმოქმედო სესხებს, ესეც არის სტაბილურად, ანუ ბოლო არ იცვლება, ანუ ბოლო წლების განმავლობაში მიუხედავად ანუ ლარის გაუფასურებასა და ამასთან დაკავშირებული სირთულეებისა, სტაბილურად არის უმოქმედო სესხები, ანუ დაახლოებით 3.5-4%-ის ფარგლებში და ეხლაც მარტში დაფიქსირდა 3.7%-ზე, რომელიც წლივად კი არის გაზრდილი უნიშნულოდ 0.5%-ული პუნქტით და ხო თვე-თვესთან ანუ შემცირებულია 0.1%-ული პუნქტით, ანუ აქაც სიტუაცია სტაბილური არის და უმოქმედო სესხები არის შენარჩუნებული სტაბილურ ნიშნულზე. ევა, დღეს დილით ვიდრე გაანონსებდით, მომიწია მათ შორის ცხადია ეროვნული ბანკის მონეტარული კომიტეტის სხდომის მორიგი გასვლითი სხდომის დაანონსება, არა მხოლოდ გეოგრაფიული ლოკაციით, არამედ შესაძლო განვითარების სცენარები. მოკლედ, პირადად ჩემი მოსაზრებაა და ამას სხვადასხვა არგუმენტით ვამყარებ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა წინასწარ დაანონსა და გარკვეულწილად ბაზარს მისცა გაფრთხილება, რომ შესაძლოა განაკვეთი 7%-მდეც გაიზარდოს, ანუ 25 მიასეთი დაემატოს არსებულ 6.75-ს. მე მაინც ვრჩება შტაბ-შტილება, რომ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, რასაც ხელს უწყობს ეს ინფლაციის მოლოდინები, ეკონომიკური ზრდა, მგონია რომ შედარებით თავშეკავებული იქნება კომიტეტი და დატოვებს არსებულს. თუმცა არიან მე მათ ვერ დავარქმევ სკეპტიკოსებს, სხვა მოსაზრების მიმდევრები, რომლებიც პირიქით ამბობენ, რომ ყველა შემთხვევაში მოხდება 7%-მდე დაანონსებული ასეთ განაკვეთის გაზრდა. პირადად შენი მოსაზრება რა არის? პროგნოზი მით უმეტეს კურსზე და მონეტარული კომიტეტის გადაწყვეტილებაზე ყველაზე უმადური რამ არის, მაგრამ მაინც. ანუ პირადად ახლა მე რასაც უყურებ ეროვნული ბანკი ბოლო განცხადებაში ყურადღებას ამახვილებს ინფლაციური მოლოდინების ცვლილებაზე. ახლა მე რასაც უყურებ, ახლა ამ ეტაპზე ლარის გამყარების პარალელურად არის მოლოდინები, რომ ინფლაციური მოლოდინების შემცირების მიმართულებით. და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ თან როდესაც შევხედავთ ჩვენ ინფლაციას, ანუ საბაზო ინფლაცია რო გამოვრიცხოთ ჩვენ აქციზის ეფექტი ფასების დაზიანება სტაბილურად არის შენარჩუნებული 3%-ის ფარგლებში. შესაბამისად, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეროვნული ბანკი თავს შეიკავებს მონეტარული პოლიტიკის გაზრდასთან დაკავშირებით, მაგრამ რადგანაც დაანონსებული ქონდა წინასწარ პირველ ნახევარში გაზრდიდა და ანუ ეს სიგნალია ბაზრისთვის, შესაძლებელია ამ კუთხით, რომ მაინც ველოდოთ, რომ ანუ უმნიშვნელოზე და არის 7%-მდე რა შეიძლება. 7%-მდე მართლა არაფერი არ. და ბოლოს ევა და ამით დავასრულოთ, შოთას დღის რიცხვიდან გამომდინარე. ანუ რომ გადაიტანო თითოეულ მოქალაქეზე სახელმწიფო ვალი უკვე $1200 გადააჭარბა შოთა ხო თითქმის? კი, არა, აქაც აჭარბებდა. უკვე აჭარბებდა. არა, აქ იყო მთავარი სახელმწიფო, ანუ მეთოდოლოგია ისე არასწორი, თუ სახელმწიფო საწარმოების ვალი არ აღირიცხება სახელმწიფო ვალში, თორე ეგეც რო აურიცხოთ 55%-ზე ადისო, რაც $1200 კი არა, ორჯერ მეცაც გადააჭარბებს ალბათ. ვერაც ნახე ამ ვალის სტრუქტურა სახელმწიფო ვალზე არ არის, მე მგონი, ის იმდენად საგანგაშო სიტუაცია, რამდენადაც კერძო სექტორის ნასესხები თანხები შტამბეჭდავია, ეს რბილად რომ. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ რო შევხედოთ, ანუ აი სხვა ქვეყნებს რო შევადაროთ ჩვენი ვალის დონით, ანუ ბევრად უფრო კარგი სიტუაცია აქვს საქართველოს და მეორე მხრივ უნდა შევხედოთ თვითონ ვალის შეღავათიანობას, ანუ ჩვენ ძირითადად სახელმწიფოს აქვს ერთადერთი კომერციული ვალი, ეს არის ევრობონდი 500 მილიონიანი, რომლის გადახდის ვალდებულებაც არის
2023 წელს, ანუ დანარჩენი ვალი ჩვენ გვაქვს ბევრად შეღავათიანი პირობებით აღწევს. 100% აჭარბებს მაგალითად სახელმწიფო ვალი, მაგრამ დიდი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს ადვილად შეუძლიათ ამ ვალის მომსახურება და ჩვენ ძირი და პროცენტი რო გვიჯდება თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტზე მეტი, ну ეს უკვე ალბათ პრობლემას ხნის და თქვენ როგორ ფიქრობთ, არ არის შესამცირებელი, შესამცირებელი რა, ანუ არ არის რაღაც ქმედითი ნაბიჯები გადასაწყვეტილი, პოლიტიკოსებს უყვართ ვალის აღება, რომელიც მე ჩვენ უნდა ვეხადოთ წლებს. ზოგადად ანუ ხა პოლიტიკოსგან განსხვავებით, რომლებიც ან ნომინალურ ციფრებზე აპელირებენ, ხო, უნდა შევხედოთ ჩვენ ვალის ზომას ეკონომიკასთან მიმართებაში და ის ბოლოს რაც მოხდა ნახტომი, ანუ მოხდა ლარის გაუფასურების გამო, მაგალითად საგარეო ვალი 27%-დან ავიდა დაახლოებით 35%-მდე, ანუ იმიტომ რომ GDP შეგვიმცირდა, ჩვენ ეკონომიკა დოლარებში გაზომილა. ამიტომ ეხლა ეს მთლიანად, როდესაც მოხდა აი ამ კოეფიციენტის ზრდა ვალი მთლიანში და პროდუქტთან, არის მხოლოდ და მხოლოდ ძირითადად ლარის გაუფასურების გამო. იმიტომ რომ ჩვენ თუ გავზარდეთ ეკონომიკა, ლარი თუ დასტაბილურდა, შესაბამისად ეს მაჩვენებელი ნელ-ნელა დაბლა ჩამოვა. ანუ მთავარი არის რომ ეკონომიკა გაიზარდოს. რომელიც ძალიან ძნელი შესასრულებელია, თუ 4%-იანი ზრდა არის დაგეგმილი და ეს ითვლება ოპტიმისტურ გეგმად, როცა განვითარება სამყაროს ალბათ მინიმუმ ორდიშნა ზრდა ჭირდება, რომ 30 წელიწადში განვითარებადი აღარ იყოს. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ რა შევხედოთ ტენდენციებს, ანუ გქონდა პერიოდები, როდესაც ძალიან მაღალი იყო სახელმწიფო ვალი და ეკონომიკის დასთან ერთად ეს დასტაბილურდა და უფრო ეკონომიკისთვის ასატანი გახდა და ვფიქრობ, რომ ისევ ჩამოვა ეს ნიშნული. მადლობა ევა ბოჭორიშვილს, ტრადიციულად ძალიან საინტერესო სტუმრობისთვის და საუბრისთვის. ნახოთ, ჩემი და მისი ამჯერად სულყად ემთხვევა პოზიცია და პროგნოზი როგორ გამართლდება რამდენიმე საათში. რა ინფორმაციას მივიღებთ წინანდლიდან, სადაც გაიმართება ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომა. და ვიდრე ეს ხდომა გაიმართება, კიდევ რამდენიმე ბლოკი იქნება და საკმაოდ საინტერესო გადაცემები TV პირველზე. ეხლა გავიდეთ რეკლამაზე, გვიყურებთ TV პირველზე, გვისმენთ რადიო ხერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. მალე დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით ვაგრძელებთ ეთერს, მაიასი და მოენჯის რუბრიკის დრომოდის და იქამდე ერთი საინტერესო სიუჟეტი უნდა ვნახოთ. რამდენად გაზრდილია ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად საქართველოს აეროპორტებში აღრიცხული მგზავრების რაოდენობა, რომელი მიმართულებით იგეგმება პირდაპირ რეისების დამატება და რა სიახლეებს უნდა ველოდოთ სამომავლოდ. საქართველოს ავიაბაზარი მარიამ ადამიანს შეაჯამა. ბარსელონა, ლონდონი, ყაზახეთი, პარიზი ეს მიმართულებების მცირე ჩამონათვალია, სადაც საქართველოდან უახლოეს მომავალში პირდაპირი რეისები დაიგეგმება. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, რომ საქართველოში ავიაბიზნესი საკმაოდ შთამბეჭდავად იზრდება. პოზიტიური დასკვნის საფუძველს იძლევა სტატისტიკა, რომელიც მიმდინარე წლის პირველი 3 თვის ტენდენციებს ასახავს. ირკვევა, რომ ჯერ კიდევ ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის ამოქმედებამდე საქართველოს აეროპორტებმა შარშანდელთან შედარებით თითქმის 44%-ით მეტი მგზავრი მიიღეს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით მიმდინარე წლის 3 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტები 621,828 მგზავრს მოემსახურა, რაც 43,62%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემებს. ბეირუთის მიმართულებით იწყება პირდაპირ რეისები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან აყოფილა ბეირუთის მიმართულება. ასევე იწყება გალფეირი იწყებს ბაჰრეინის მიმართულებით ფრენებს განახორციელებს, ასევე იორდანია, ამანი ახალი მიმართულება. რაც შეეხება ევროპის მიმართულებებს, ესეც მინდა აღვნიშნო, ძალიან გვახარებს Georgian Airways-ის ესე ვთქვათ ახალი რეისები, ახალი მიმართულებები, Georgian Airways როგორც იცით იწყებს ლონდონის მიმართულებით, იწყებს ბარსელონას მიმართულებით ავიამიმოსვლებს და ასევე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან სასიხარულოა, რომ დღეს შესრულდა უკვე ბათუმის მიმართულებით პირდაპირ რეისი, შიდა რეისები, თქვენ იცით, კარგახანია უკვე თბილისის აეროპორტიდან თითქმის 1 წელზე მეტია უკვე შიდა რეისები არ სრულდებოდა და Georgian Airways-მა აღადგინა ბათუმის მიმართულებით რეისები და დღეს პირველი რეისი შესრულდა და პირველი თვითმფრინავი გაფრინდა აქედან ბათუმის მიმართულებით.
ქვეყანაში აეროპორტების ინფრასტრუქტურული განვითარება და ახალი აეროპორტების მშენებლობა მთავრობის სივრცითი მოწყობის გეგმის მნიშვნელოვან შემადგენელ ნაწილს წარმოადგენს. შედეგად საქართველოს საავიაციო სფეროში რამდენიმე მნიშვნელოვანი ცვლილებაც განხორციელდა. გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიმართულებით, რეკონსტრუქცია ჩაუტარდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ასაფრენ-ზოლს დაიწყო მეორე ტერმინალის მშენებლობაც. ამბროლაურში გაიხსნა ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის ვიზიარის ბაზა ამოქმედდა. ამ და სხვა ცვლილებებს თან სდევდა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მოსახვედრი ახალი სარკინიგზო მაგისტრალის მშენებლობაც. პრემიერის შეფასებით ახალი სარკინიგზო ხაზი აეროპორტთან ერთად იქნება იმ დინამიკის სიმბოლო, რომლისკენაც საქართველო ისწრაფვის. იყოს თანამედროვე ევროპული დაგეგმარების მქონე ქვეყანა ძალიან სწრაფი დინამიკით. დროის ათვლა უკვე დაწყებულია. ახალი სარკინიგზო ხაზი მომხმარებლებს ზუსტად 1 წელიწადში მოემსახურება. 2015 წელს მოხდა პირველი, ასე ვთქვათ, გარღვევა საქართველოში, როდესაც სახელმწიფომ, ასე ვთქვათ, კერძო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობით მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაემართებებინა სავიზო მიმოსვლა, განსაკუთრებით გალფის ქვეყნებიდან. რამაც გამოიწვია ის, რომ დღეს საქართველოში გალფის რეგიონები გახდა ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული მიმართულება, რადგან ნაკადი აღნიშნული მიმართულებებინა საქართველოში საგრძნობლად გაიზარდა. რაც შეეხება ახალ მიმართულებებს, ბუნებრივია, როდესაც ქვეყანა მზად არის, რომ გაამარტიოს სავიზო რეგულაცია იმ ქვეყნებისთვის, სადაც რელევანტურია სავიზო რეგულაციების გამარტივება, მეტი და მეტი ახალი მიმართულება ემატება. მაგალითად, დღეს შემიძლია რომ მოგიყვანოთ მაგალითად ახალი ავიაკომპანიების შემოსვლის ფაქტები, როგორიც არის მაგალითად გალტი არის. რაც შეეხება შიდა ფრენებს, შემდეგი 3 წლის განმავლობაში შიდა ფრენების განხორციელებაზე ტენდერი უკვე გამოცხადდა. ფრენის ღირებულება კი გაიაფდა. დღესდღეობით ხორციელდება მესტია ქუთაისის მიმართულებით, ასევე ბათუმისა და ამბროლაურის მიმართულებით პირდაპირი რეისები. ახალი ტენდერი კი ითვალისწინებს ფრენების სპექტრს რაჭა ამბროლაურის მიმართულებითაც. მადლობა მარიამ ადამიანის სიუჟეტისთვის და სწორედ ამ მიმართულებით გაგრძელდება უკვე მაისის დემონიცის რუბრიკა. პროტროლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი გიორგი მოლუდინაშვილს საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობს მაიკო დილამშვიდობის. დილამშვიდობის მოგესალმებით. საინტერესო თემით ვარ დღეს ტურიზმის რუბრიკაში. მადლობა მარიამ საინტერესო სიუჟეტისთვის. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ სავიზო ლიბერალიზაციის როლზე ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებისთვის, თუმცა ღიაცის პოლიტიკა ერთ-ერთი ასე მნიშვნელოვანი წინაპირობა არის შემოყვანი ტურიზმის გასავითარებლად და დღეს ჩვენი საინტერესო სტუმარი გიორგი მოლუდინაშვილი უკვე ასე ვთქვათ დაგვეხმარება რომ გავაანალიზოთ თუ რა ეფექტი და შედეგები აქვს. 53% იყო ზრდა ფაქტიურად წინა წელთან შედარებით პირველი კვარტალი. რამ გამოიწვია და როგორ ფიქრობ ჩვენაირი განვითარებადი ქვეყნისთვის ეს არის კარგი ციფრი თუ ზეკარგი ციფრი? დიდი მადლობა მაია კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო ამ რუბრიკაში ყოფნა. მე აბსოლუტურად დაგეთანხმები, რომ საქართველოს ავიაციო ბაზარი არნახული ტემპებით ვითარდება, ამის შესახებ არაერთხელ მithქვავს და მე უფრო მეტსაც ვიტყვი გასდა ყველანაირ ჩარჩოებს, რაც შეეხება განვითარებად, სწრაფად განვითარებად ბაზრებისა. თუნდაც ისეთ როგორც არის ახლო აღმოსავლეთი და აზია, წყნარი ოკეანის რეგიონი. მაინც მაყურებელს რომ დავანახოთ, აი ამ ქვეყნებში რა არის ხოლმე წლიდან წლამდე, თუნდაც პროცენტული ზრდა, რომ მიხვდნენ ეს 53% ჩვენი ქვეყნისთვის რას ნიშნავს? განსაკუთრებით ეს მზარდი ტემპი მგზავრთნაგადისა შეინიშნება ახლო აღმოსავლეთში, სადღაც 15-20%-მდეა ეს მგზავრთნაგადი ზრდის რეიტი, ხოლო როგორც ჩვენ ნახეთ, საქართველოში გვაქვს დაახლოებით 53%-იანი ზრდა, ჩვენ ვლაპარაკობთ იმ 3 თვესთან მიმართებაში, რაც თქვა აპრილის ჩათვლით ჩვენ ქონდა წინა წელთან შედარებით. ჩვენ უნდა ვთქვათ და შევხედოთ ამ სურათს ისე რომ ეს პროცენტული მაჩვენებელი ნიშნავს რომ მეტ ადამიანს უნდა საქართველოს ჩამოსვლა. უფრო დიდი ინტერესია საქართველოს მიმართ ავიაკომპანიების მხრიდან. ჩვენ ახლა მთლიანი ციფრით ვთქვით და შეგვიძლია აეროპორტების კუთხითაც ჩავშალოთ, მაგალითად ქუთაისის აეროპორტში 80%-იანი ზრდა იყო წინა 3 თვესთან შედარებით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ამან შეადგინა 51%. ეს არის მართლა ძალიან დიდი
ზრდის ტემპი და მე მინდა გითხრა რომ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში საერთოდ საქართველოს ავიაციო ბაზარზე მოხდა მგზავრთნაკადის დივერსიფიკაცია, სეგმენტაცია მე ვიტყოდი და გამოიკვეთა ძირითადად სამი სეგმენტი. ეს არის დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების მგზავრები, რომელიც მასიურად შემოედინება საქართველოში და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში Air Arabia იორდანიამ დაიწყო ოპერირება და ეს ნიშნავს, რომ თბილისშიც უკვე იზრდება დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების რაოდენობა და განსაკუთრებით ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან. მე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის მგზავრების კუთხით ჩვენ ბევრი რაღაც გვაქვს გასაკეთებელი, იმისათვის რომ უფრო მოვიზიდოთ ეს ალბათ ეს რაღაცა საფასო პოლიტიკასთან უფრო დაკავშირებული მომსახურების კუთხით. უფრო მეტი პირველ რიგში რა თქმა უნდა უფრო მეტი ავიაკომპანია გვჭირდება დაბალბიუჯეტიანი თბილისში და ასევე ყველა სხვა აეროპორტებში გვჭირდება უფრო დაბალფასიანი ესე იგი სასტუმროები და ერთ-ერთი ბრწყინვალე მაგალითი მე ვიტყოდი არის ფაბრიკას პროექტი, რომელიც აჭარა ჯგუფის ფარგლებში გაკეთა და ეს ერთ-ერთი კარგი მაგალითია თუ როგორ შეიძლება რომ თქვა ბიუჯეტურ მგზავრებს მივცეთ შესაძლებლობა რომ მეტი ალტერნატივა გვინდა რომ რეალურად მხარდაუნარიანობის კუთხით სეგმენტაცია მოხდეს. და ამ საკითხთან მიმართებაში მე ასევე მინდა შევეხო ერთ საკითხს, რომელიც შეეხება საქართველოში შიდა ტრანსპორტირების კუთხით. წინა ეთერში როდესაც მე გახდით აქ ვილაპარაკეთ ქუთაისში სამგზავრო სარკინიგზო სამგზავრო ტერმინალის მშენებლობის შესახებ და ძალიან კარგია რომ ეს კეთდება და ეს ამ პროექტის განხორციელება დაიწყო, მაგრამ მე ვიტყოდი რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში რომელშიც სადაც განთავსებულია ძალიან თანამედროვე, ძალიან კარგი სამგზავრო სარკინიგზო სამგზავრო ტერმინალი უნდა უფრო განვითარდეს, უფრო ამოქმედეს და ზუსტად ესეთ მგზავრებს რომელიც ჩამოდიან. რატომ ფიქრობ რატომ ვერ ამუშავდა და დაიკეტა შემდგომში? იცით რა, მე ვერ გეტყვით მიზეზი რატო ვერ ამუშავდა, მაგრამ რეალურად ჩვენ სახეზე გვაქვს მგზავრთნაკადის ზრდა, განსაკუთრებით დაბალბიუჯეტიანი მგზავრებისა და რომელიც მაგალითად ჩამოდიან ღამის 3-4 საათზე ან გამთენისას და რომელიც განსაკუთრებით მოგზაურობენ თქვა გადაადგილება ხშირად ძალიან ძვირი არის, იქნებ რეგულირებულიც არ არის რეალურად. დიახ და ჩამოგვთ თქვა არაგაბარიტული ტვირთი, ან თქვა ბარგი, თხილამურები, ველოსიპედი, მათ აუცილებლად ჭირდებათ რომ კონდეთ ადვილად და იაფად გადაადგილების საშუალება. მით უმეტეს არის თან უკვე. დიახ, რა თქმა უნდა. და მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ბევრი რამ არის გასაკეთებელი. რაც შეეხება მეორე სახის სეგმენტს, ეს არის ესე იგი შემოსვლელი ტურისტები ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან, განსაკუთრებით ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, ისეთი ქვეყნები, როგორც არის ირანი, თქვა საუდის არაბეთი, თურქეთი, რუსეთი და საიდან ძალიან დიდი რაოდენობით ტურისტები შემოდიან და ეს არის ძირითადად ტურ პაკეტების მეშვეობით შემოსვლელი ტურისტები. აი ეს ბაზრები ძალიან აქტიურად უნდა ავითვისოთ. მე ცოტა ხნის წინ გახლდით თეირანში, სადაც მე ვნახე ძალიან დიდი პოტენციალი და მზარდი ბაზარი და ჩვენ ვფიქრობ, რომ ეს ბაზრები ჩვენ უნდა გამოვიყენოთ როგორც ფიდერები, მკვებავები ჩვენი როგორც ავიაციო ბაზრის და თლიანად რა თქმა უნდა მგზავრთნაკადის ზრდის კუთხით. შიდა ტურიზმს რომ დაუბრუნდეთ, ერთ-ერთი პრობლემა შიდა ტურისტებისთვისაც და ქართველებისთვისაც არის სატრანსპორტო ქსელი. სახმელეთო ცალკე განვიხილავთ მომავალში, მაგრამ საავიაციო კუთხითაც აი ახლა ტავის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ 1 წლის შემდეგ პირველად შესრულდა თბილისი-ბათუმი, თუმცა ბათუმთან მიმართებაში არა მარტო ტურისტული მოძრაობა, არამედ ბიზნეს, ასე ვთქვათ, კორპორატიული მგზავრებიც ალბათ ბევრი იქნებოდა, რომლებიც დრო მნიშვნელოვანია და 6-5 საათი მატრებიდან მანქანით ალბათ არისურვებდნენ გადაადგილებას. როგორ შეიძლება მომავალში თუნდაც ის აეროპორტები, როგორც არის მესტია, ხახანს გაიხსნა კიდევ რაჭაში, რომ ამოძრავდეს და რეალურად იყოს რაღაცა რეგულარული რეისები და ხელმისაწვდომი ადგილობრივებისთვის. ჩვენ როდესაც საუბრობთ ტურიზმის განვითარებაზე საქართველოში, რა თქმა უნდა ძალიან კარგია, როდესაც ლაპარაკობთ უცხოური ტურისტების შემოდინებაზე და ამ ზრდის ტემპებზე, მაგრამ აუცილებელია ჩვენ ასევე ვიფიქროთ შიდა გადაადგილების თემაზე. ეს პირველ რიგში შეეხება საავიაციო ინდუსტრიას და შიდა ფრენებს, რომელიც აუცილებლად უნდა განვითარდეს, იმიტომ რომ მგზავრებს უნდა კონდეს შესაძლებლობა, რომ გარდა თქვათ რკინიგზის და ესე იგი ხმელეთის ტრანსპორტისა უნდა კონდეს საჰაერო ხაზით გადაადგილების შესაძლებლობა. მე მოხარული ვარ, რომ მართლა დაიწყო ბათუმის მიმართულებით
ავიარეისების შესრულება, მაგრამ ჩვენ ზუსტად ასევე აჭარის ჯგუფის ფარგლებში შევქმნით ზუსტად ეს პროექტი ემსახურება იმას, რომ მე მხედველობაში მაქვს, რა თქმა უნდა, ავიაკომპანია ავიატორი, რომელიც ძალიან კარგ და ისეთ კომფორტულ მომსახურებას თავაზობს, რომ როდესაც მგზავრი ჩამოვა, თუნდაც ესე იგი ჩვეულებრივ შემოსავლის ან მაღალ შემოსავლის მქონე, მას ჰქონდეს თქვა 2 და 3 დღის განმავლობაში თლიანი ქვეყნის ნახვის შესაძლებლობა. თუმცა რამდენად იგივე ავიატორის შემთხვევაში გაქვთ ინფრასტრუქტურული ხელშეწყობა აეროდრომების კუთხით. ნუ არის რამოდენიმე, მაგრამ სად განავითარებთ, სად ისურვებთ, რომ განვითარდეს შემდგომი განვითარების ეტაპი? მე მინდა გითხრა, რომ ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით საკმაოდ კარგად მივდივართ. უმეტესმალით ჩვენი აეროპორტები ვითარდება, აემატება ახალი ტერმინალები, აემატება ახალი ინფრასტრუქტურა. რა შემდეგ მაგალითად სტრატეგიულად სად ფიქრობთ, სად უნდა იყოს მომავალში კიდევ საერთაშორისო აეროპორტი? ან თვითონ არ უნდა იყოს ესეც? ძალიან საინტერესო პროექტი არის ასევე ომალოში აეროპორტის განვითარება, რომელიც ერთ-ერთი აუთვისებელი მარგალიტია მე ვიტყოდი საქართველოში. თუმცა არასეზონის განმავლობაში როცა გადადგილება რამდენად არის შესაძლებელი? აბსოლუტურად შესაძლებელია, ხა როგორც თვითმფრინავით ასევე ვერთფრენებით შესაძლებელია ეს თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში ეს აბსოლუტურად შესაძლებელია. ჩვენ ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს მესტიის აეროპორტის სახით, რომელიც მას იმუშავა როგორც მამოძრავებელი ძალა ამ რეგიონის და შეუწყო ხელი მნიშვნელოვნად ტურიზმის განვითარებას. ასევე ძალიან საინტერესოა კახეთის განვითარება. კახეთში ძალიან ბევრი აეროპორტები არსებობდა ადრე, ხა ამ ეტაპზე რომელიც რეალურად ფუნქციონირებს, ეს არის თელავის აეროპორტი და მე ვფიქრობ, რომ კიდე დავემატება აქ. თუნდაც დაბალბიუჯეტიანი თვითმფრინავები და ავიაკომპანიები თუ დაფრინავენ დასავლეთში ქუთაისში, აღმოსავლეთში შესაძლებელია კახეთში იგივე გაკეთება. რამდენად ადრე იყო მეგონი ზუგდიდზე, ფოთზე საუბარი, რამდენად ვფიქრობ, რომ აქაც არის საჭირო? იცით რა, მე ვიტყოდი, რომ დასავლეთ საქართველო უფრო უზრუნველყოფილია და ათვისებულია ინფრასტრუქტურის კუთხით. აღმოსავლეთში გვინდა უფრო რეალურად. აღმოსავლეთში ნამდვილად გვჭირდება და უფრო მეტი აეროპორტი გვინდა დავამატოთ, იმიტომ რომ აღმოსავლეთს ტურიზმის კუთხით ძალიან დიდი პოტენციალი გააჩნია. და რა პოტენციალი გვაქვს კიდე შემოყვანი ტურიზმის კუთხით? რა ტიპის ავიაკომპანიები შეიძლება მომავალში კიდევ საქართველოში შემოვიდნენ ან ვიმუშაოთ, რომ შემოვიდნენ? დიახ. მე მინდა გითხრათ, რომ ახალი ავიაკომპანიების შემოსვლის ტენდენცია გრძელდება. როგორც ასევე სიუჟეტიდან ჩვენ შევიტყვეთ და ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ინფორმაცია, რომ შემოდის ახალი ავიაკომპანიები, მათ შორის ახლო აღმოსავლეთიდან, როგორც ვახსენე, ახლო აღმოსავლეთი არის ჩვენთვის ერთ-ერთი დიდი ბაზარი, რომელთაც უნდა აუცილებლად ვისარგებლოთ. ამ წელს შემოდის ესეთი ავიაკომპანია Lebanon Wings-ი, რომელიც ბეირუთთან დაგვაკავშირებს, ასევე სანქტ-პეტერბურგიდან შემოდის ასევე ახან ნორდავია, რომელიც შეასრულებს და ერთ-ერთი დიდი მოთამაშე, რომელიც ჩვენ წელს ვიხილავთ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, ეს არის გალტი. გალტი ერთ-ერთი დიდი ავიაკომპანია, რომელიც არ მარტო point-to-point მგზავრებზე მუშაობს, არამედ ტრანზიტული მგზავრების კუთხით. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ჩვენ გავაგრძელებთ კიდევ საუბარს, რომ არა, ასე ვთქვათ, დროის ფაქტორი. შემოგიერთდებით შემდეგ სამშაბათს კიდევ ტურიზმის რუბრიკით და ვიმედოვნებთ, რომ საავიაციო ინფრასტრუქტურა საქართველოში კიდევ უფრო განვითარდება და 40%-იანი ზრდა შენარჩუნდება. მადლობა მაიკო. სიამოვნებით მოგისმენთ. საინტერესო საუბარი იყო ნამდვილად და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლები ნასიამოვნები და აბსოლუტურად საინტერესო ინფორმაციებით იქნებიან ამ შემთხვევაში შენი რუბრიკიდან მიღებული ამბით დაინტერესებულები. პრინციპში ტურისტებს კიდევ ერთი ლოკაცია უნდა აინტერესებდეს თბილისში, რომელიც განსაკუთრებით მეგრული კერძების მოყვარულებს გაახარებდათ. რესტორანი თაშრეის ადგილია, რომელმაც არა მხოლოდ ტურისტებისთვის, არამედ მათ შორის ქართველებისათვის საკმაოდ გაჯერებულ სარესტორნო ბაზარზე საპატიო ადგილის მოპოვება შეძლო და გახსნიდან 1 წლის თავზე პრინციპში ამ სტატუსს არ კარგავს. უგემრიელესი ქართული ტრადიციული კერძების, ცოცხალი მუსიკის და გამორჩეული ინტერიერის დამსახურებით დედაქალაქში ერთ-ერთ საუკეთესო ადგილათაც კი სახელდება. ნახოთ დეტალები ჩვენ სიუჟეტში.
რესტორანი თაშრი არის ადგილი, სადაც ევროპულ ინტერიერში ქართული სამზარეულოს საუკეთესო კერძები მზადდება. უმაღლესი კლასის მომსახურებისა და ნატურალური პროდუქტების დამსახურებით თაშრემ არსებობის 1 წლის თავზე სარესტორნო ბაზარზე გამორჩეული ადგილის დაკავება უკვე მოახერხა. თაშრე 1 წელი არ არის, ჯერაც არსებობს და ვფიქრობ ბაზარზე უკვე თავისი წარმატებული როლი დაიმკვიდრა. ბაზარი, რომელიც ძალიან გადატვირთულია, სარესტორნო ბაზარი, რაღაც ჩვენ ბევრი ისეთი წარმატებული ხასიათის აქციით გამოვირჩევ და რაც ყველაზე მთავარია, ვცდილობთ რომ მომხმარებელთან ვიყოთ ძალიან კეთილსინდისიერი. ანუ ის პროდუქტი, რომელიც თაშრეში მზადდება, ჯერ ერთი არის აბსოლუტურად ნატურალური, აბსოლუტურად მაღალი ხარისხის და ძალიან გემრიელი. ყავს უკვე მუდმივი კლიენტები და ჩვენთან მოსული სტუმარი არის მაქსიმალურად კმაყოფილი. რესტორნის მენიუ ძირითადად მეგრული ხაზით არის დატვირთული. ედემური არომატის გებჟალია, ელარჯი, ფხადაგრეხილი თევზი, მწვადით დახონძრული შამფურები და ხინკლის გუნდები. ეს ის კერძებია, რომელსაც სულ მოუთქმელად ელიან და შემდეგ მათზე დიდხანს საუბრობენ. ძირითადი წამყვანი კერძები ძველი მეგრული სამზარეულოდან არის. ისე გვაქვს მთლიანად ზოგადად აღებული ქართული სამზარეულო, მუშაობთ ნატურალურ პროდუქტზე. ძალიან მცირე მაცვლები გაგვაჩნია გაყინული პროდუქტისთვის, როგორიც არის მაგალითად ხატმისფილე. სხვა შემთხვევაში ყველაფერი ნატურალური პროდუქტი მოდის. უგემრიელესი კერძების გარდა რესტორანი საუკეთესო მუსიკითაც გამოირჩევა. სტუმრების განწყობაზე თაშრეში ყოველდღიურად ქართული ესტრადის ვარსკვლავები ზრუნავენ. მათ შორის კვარტეტი მუხამბაზი, ანსამბლი მეტეხი, ჯგუფი ქუჩის ბიჭები, ნუგზარ ციკლაური და სხვები. არაერთი საღამო იმართება რესტორან თაშრეში. ძალიან კარგი გარემოა, რავსავარია და ძალიან მნიშვნელოვანი საღამოებია ხშირად. ჩვენი კოლეგები, ჩვენი ძალიან ბევრი მომღერალი აქ მართავს ივენტებს, კონცერტებს და დღესაც ჩვენ კვარტეტი მუხამბაზი შევუერთით ერთ-ერთ ლამაზ საღამოს და ვიღებთ მონაწილეობას და გვაქვს ძალიან ბევრი გეგმა. კონკრეტულად ამ დარბაზში რომ რაღაცა მოვაწყოთ ხშირად ახალი სიმღერის პრემიერები. აღსანიშნავია, რომ თაშრეს ხელმძღვანელობა სოციალური პასუხისმგებლობითაც გამოირჩევა. რისი დასტურია ის ფაქტი, რომ რესტორანი აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებებში. ერთ-ერთი ასეთი საღამო ორგანიზაცია ინტერნაციონალის ხელმძღვანელობით თაშრეში გუშინ გაიმართა. შემოსული თანხასრულად ბოლნისსა და დმანიში მცხოვრებ ზოგადი საჭიროების ბავშვებს მოხმარდა. მე მინდა პირველად უდიდესი მადლობა გადავუხადო მსახიობ პაվել ბარშაკს და ირინა ვალცს. როდესაც მათ გაზეთმა International Georgiam შეეხმიან და თხოვა რომ სოლიდარობა გამოეცხადნენ ამ ბავშვებისათვის და მათ გვერდით ყოფილიყო, ისინი უკვე ხმარად დათანხმდნენ. დღეს ისინი აქ არიან და ბედნიერი ვარ. ბავშვები ძალიან ბედნიერები იყვნენ, ჩვენ მათ ძალიან დღეს ძალიან კარგი დღე ვაჩუქეთ. მსახიობებთან ერთად ძალიან ბევრი ხალისეს ერთ-ერთ გასართობ ცენტრში და დღეს უკვე იმართება ეს საქველმოქმედო საღამო, საიდანაც შემოსული თანხით მოხდა იქ მათი გართობას აჩუქრები. თაშრი აქტიურად თანამშრომლობს მსგავსი ტიპის ორგანიზაციებთან. ეს არის უკვე ჩვენთვის მესამე აქცია სწორედ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისათვის. საუკეთესო განწყობის შესაქმნელად თაშრეს სტუმრებს სამ სივრცეში გეპატიჟებათ. პირველ დარბაზში თქვენ ქართული ტრადიციული კერძების დაგემოვნება შეგიძლიათ. სარკეებიანი დარბაზი კორპორატიული საღამოების ქორწილებისა და სხვადასხვა სადღესასწაულო სუფრებისთვის არის განკუთვნილი. რაც შეეხება მესამე სართულს, ღია და დახურულ ტერასებზე მოწყობილ მაგიდებზე ქართული და ევროპული სამზარეულოს ნაზავი დაგხვდებათ. თქვენს განწყობაზე კი DJ იზრუნებს. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და პეპლების გადაფრენა გვაქვს საქმიან დილაში. პეპლები ბაბთებია, რომელიც ხელით და თან ხის განკეთება დამუშავებული ცვილით. ამერიკაში შექმნილი ბრენდი, როგორც ქალებისათვის, ასევე მამაკაცებისათვის სრულად ქართული წარმოებისაა. პეპლას დამფუძნებელს ვანო ხარაშვილს მასპინძლობთ საქმიან დილაში. დილამშვიდობის ვანო, მადლობა ჩვენთან ერთად და მადლობა რომ მასეთი ლამაზი და საინტერესო ხის ბაბთები მოგვიტანეთ. თუმცა ამას მაყურებელს ცოტა მოგვიანებით ვაჩვენებ, ჯერ ამ ექსკლუზივს შევინარჩუნებ. საიდან გაჩნდა საერთო იდეა რომ ხის ბაბთები დაგემზადებინათ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, პირველში მადლობა მოწვევისთვის. იდეა გაჩნდა სადღაც 1 წლის წინ, როდესაც ჩემმა მეგობარმა უკრაინელმა მაჩუქა მსგავსი ნაწარმი, ოღონდ ცოტა სხვა ხარის იყო ესე თქვა. ეს იმდან მომეწონა რომ ჩამჩა იდეად. რამდენი თვის მერე მოხდი ამერიკაში, სადაც მოღვაწეობდი რაღაცა პერიოდი.
და იქ მომეწა საშუალება, ანუ იქ დავიწყე მუშაობა ხის ცეხში, რაც ერთ პერიოდი ვეხმარებოდი ჩემს მეგობარს და იქ მომეწა საშუალება, რომ შემექმნა ჩემი პროდუქცია და პრინციპში აქ მაქვს ორი ბაბთა, რომელიც პირველი გაკეთებული მაქვს. ეს არის და კიდე აი ეს ხუზები, რომელიც კი რა თქმა უნდა, რომელიც სულ პირველი იყო და ამიტომ იყოს ყველაზე მეტად პრინციპში მიყოს ეს ბაბთები და სულ ვიძახი რომ როგორ გამოიყურება ხის ბაბთა? და ეს ჩემი პირველი სხვა დიზაინერული მოფიქრება. ანუ ხელით დამუშავება ნიშნავს საერთოდ იმას, რომ ამას რაღაც დანადგარი მაინც ჭირდება, ხო? კი, თავიდან ჭირდება დანადგარი, ან CNC ულტრა ლაზერი, მაგრამ მე მთელი პროცესი დამუშავების ეგრეთ წოდებული გაშკრუკვა, რასაც იცახიან, რამდენიმე ეტაპებით ხდება და მე ცვილის წასმა ნაჭრის გაკეთება, ეს ყველაფერი ხდება ხელით და არის ყველაზე შრომატევადი და ყველაზე საინტერესო პროცესი, იმიტომ რომ ცვილის წასმა, ანუ რამდენად არის ეს თქვათ ისეთი ნივთები, რომელიც ან ანტიალერგიულ თქვათ კი, ზუსტად მაგიტომაც ცვილი არის ყველაზე ნატურალური. პირველ რიგში იცავს ხეს, წლისგან, ტურისგან და ყველაფრისგან. ასევე გამოაქვს ფაქტურა, თვითონ ხის ფაქტურა რაც აქვს ნახატები ის გამოაქვს გარეთ და ასევე ყველაზე ჯანსაღი და უსაფრთხოა მაგიტომაც ვიყენებ მაგას, იმიტომ რომ შეგიძლია გაიყიდო როგორც საროჭკაზე, ასევე მადილოსნები უფრო იკეთებენ პირდაპირ კისერზე, საროჭის გარეშე და კი, არანაირ როგორც ნაჭიერი, ანუ არის ხშირ შემთხვევაში აბრეშუმი, მაღალი ხარისხის, ასევე ხე ოლთის სუფთა ხე, ანუ ხე და არაფანი როგორც ზოგჯერ ხდება ხოლმე. და ასევე დამუშავება ხდება მხოლოდ ბუნებრივად, ან ცვილი, ან არის კიდე ზეთში მოხარშვა, რაც ასევე თავიდანვე ასე დაიწყეთ ამ ყველა კრიტერიუმის გათვალისწინებით. სწავლობდი. სანამ დავიწყებდი, არანაირი შეხება მქონდა არავის ხესთან. და პრინციპში პირველი რომელიც გავაკეთე, საკმაოდ ისე ვთქვათ, მე მომწონს და საკმაოდ კარგად გამოვიდა ჩემი აზრით, ჩემი შეხედულებით და იმის მერე უკვე ვამოვამდი, ვსწავლობდი ხის გარჩევას, ხეზე მუშაობას. უფრო მეტად რომელ ხეს ირჩევ ხოლმე? საქართველოში, რადგანაც არ არის დიდი არჩევანი, აი ხლა ეს მაგალითად არის კაკალი. არა, უბრალოდ ეს არის როუზვუდი, ეს კიდე მიეკიდან მაქვს, მაგრამ აი ეს არის კაკალი. საქართველოში კაკალს ვიყენებ, იმიტომ რომ ყველაზე სხვა ლამაზი ფაქტურა, მე ვსტილობ ყოველთვის ვნახო ისეთი ხე, რომელსაც აქვს ლამაზი ფაქტურა. რათა გამოვიდეს ესეთი ნახატი, ესეთი უზორი რა დრო გჭირდება ხოლმე მისიც, რომ ერთი ბაბთა დაამუშავა? რამდენიმე საათიდან რამდენიმე დღემდე გააჩნია ეს მაგალითად რომელიც მაქვს ეს გუშინ ესე დაუმთავრე ამის გამო თითქმის მთელი დღე მოუწია მხოლოდ დამუშავებას მაგრამ მანამდე ჭირდება დრო როცა დაასხა გაშრეს და ანუ რაღაც ეს თქვა ახალ ეტაპამდე მივხვდი. ხო, ანუ ისეთ რაღაც მე რაც პრინციპში თქვი დიზაინს თუ არის შეკვეთები რომლებიც თქვათ რაღაც კონკრეტულ თემატიკას გაძლევს ამ ფორმას, ამ რაღაცის ანალოგს გთხოვენ. კი, არის სხვადასხვა ეტაპები. ამერიკაში დავიწყე, თავიდან მქონდა ამერიკული დიზაინები და პირველად გავიტანე ეს, ანუ მქონდა მანამდე რამდენიმე ცალი, მაგრამ ასე დიდად გავიტანე 4 ივლისს და მაგისთვის გავაკეთე ამერიკული დიზაინები. მერე მქონდა შერეული დიზაინები, საქართველოს როცა ჩამოვედი და როცა გადავწყვიტე რამდენი თვეში რომ იქნებ ცადვა, სიმართლე რომ ვითხარით მეგონა რომ წავიდოდა საქართველოში, არ მეგონა რომ ჩვენი ბაზარი იქნებოდა მაგისთვის მზად. გავაკეთე ქართული თემატიკა, მაქვს დროშა, მაქვს ბორჯღალოები, მაქვს ქართული თემატიკით სხვადასხვა ნახატები, ასე რომ სახალხო თემატიკა. ასევე ზოგჯერ არის ხალხურობასთან რაიმე კავშირი გააქვს? არა. ხოთ მოყვარულის დონეზე და თვითონ დიზაინში მეხმარება ხომ ჩემი მეგობარი, რომელიც უშუალოდ ქნის, ანუ მე ვაზვიდიას და ერთად ვხედავ და ვქნით უკვე იმას, რასაც ვღებლობ. ანუ ის თქვა ფორმას და სილამაზეს აძლევს უკვე ჩემი მეგობარი ქართული დიზაინერი. ბაზარი ახსენეთ და რამდენად მოთხოვნადი არის ამ შემთხვევაში ბიზნესი როგორც ესეთი შედგა, მომგებიანი ბიზნესად შედგა, შენი ბაბთების თქვა დამზადების ეს ცდილობა. კი, ალბათ ცოტა ხმამაღალია ჯერჯერობით ნათქვამი შედგა ბიზნესი როგორც ჩვენი შეხედულებით ქართულიო როგორც ჩვენ გვინდა ხოლმე რომ ერთ წელიწადში ვიყიდო სახლი, მანქანა და გავიდეთ, მაგრამ არის საკმაოდ კარგი გაყიდვა. მომგებიანი ყოველ შემთხვევაში არის. ანუ მე ამ ეტაპზე მაქვს როგორც ჰობი, მაგრამ უკვე იზრდება ბიზნესში. რეალურად ხდება კვირები, როცა ანუ კვირაში 2-3 გავყიდო, შეიძლება ყავიდო ყოველ დღე, მქონდა ისეთი მომენტები, რომ კვირაში ყოველ დღე ვიდე და დღეში რამდენიმე ცალს. ეხლა გავდივარ ისევ ამერიკის ბაზარზე, უბრუნდები, ჩემი მეგობრები მეხმარებიან, იქიდან გვაქვს ონლაინ მაღაზია, სადაც უნდა გაიყიდოს ასევე ჩემი ძველი მეგობრები, ვინც მან ცხოვრობს. თავის ერთ-ერთი ჩემი მეგობარი თავისი სალონი აქვს, იქაც თქვა აქვს და იქ იყიდება და
იმ ინოვაციებით, რომელიც მე მაქვს და რომელიც ნელ-ნელა შემოგვს, ეს მაგალითად მე კიდე რაღაც მინდა ისეთი გავაკეთო, რაც ჯერ ბაზარზე საერთოდ არ არსებობს, არც აქ და არც ყველგან. სამოგეგმოებზეც აუცილებლად გადავალ. უფრო მეტად ვინ არიან შენი მომხმარებლები საქართველოში და როგორ შეიძლება რომ ეს ბაბთები თქვა შეიძინონ? არიან უფრო ახალგაზრდები, მაგრამ ანუ ასაკი ვარირებს 16 წლიდან პრინციპში 50-მდე და მეტიც ხშირ შემთხვევაში ყიდულობს სასაჩვრეთ ბოლო დროს განსაკუთრებით და სურათებს რომ იგზავნიან ხოლმე მე უყურებ ხოლმე რომ საკმაოდ ის თქვა ასაკში არიან ხოლმე. შენ მისთვის შექმნილი ეს ბაბთები, აი ვინ უნდა იყოს ადამიანი რომ ეს ბაბთა იხმაროს? მე ვფიქრობდი პრინციპში ახალგაზრდა ადამიანები, როგორც მამაკაცები ისე ქალბატონები, რომლებსაც უნდა გამორჩეული კონდეთ რაღაცა და რამოდენიმე დღეში ხა მე ხვდები რომ ეს არ არის ესეთი სტილი რომელიც შეიძლება ყოველდღე ატარო, მაგრამ მაინც ყავს კლიენტები, უკვე მუდმივი კლიენტები რომელიც ატარებენ ყოველდღე. თეორიაში ეს იყო იმის შექმნილი რომ რაღაც ივენტზე ან საღამოზე ან დაბადების დღეზე პრინციპში ბანკეტზე, სკოლის ბანკეტზე ეხლა უკვე ტენდენცია იქნება მიდის რომ ქორწილშიც ან მეჯვარეები ან თვითონ რომ გაიკეთოს, იმიტომ რომ არის სხვადასხვა დიზაინები, სხვადასხვა ნაჭრები და შეიძლება როგორც თქვა smart casual სტილზე გაიკეთოს, ასევე პრინციპში ნებისმიერ სტილზე, იმიტომ რომ მაისურებზეც ატარებენ საროჭკებზე, მაგრამ როგორც თეთრი შავი, ასევე ჭრელ პერანგებზე, ამიტომ არ აქვს მაგას ვიწრო სეგმენტი, როგორც უკვე გამოდიან იქიდან როგორ მაგას კლიენტი და მოხმარებელი იყენებს, ხდები რომ ყველანაირად შეგიძლია. და შენ ამ შემთხვევაში და ხდება თუ უკვე დამზადებულების შეძენა თუ აუცილებლად ინდივიდუალური შეკვეთით უნდა იყოს შენ შემთხვევაში დამზადების პროცესი გავლილი. კი. ყიდვა შეიძლება, ანუ ეხლა მაქვს Facebook გვერდი, რომელიც საკმაოდ აქტიურია და იქიდან ხდება, ასევე მაქვს web გვერდი, რომელიც დამუშავების პროცესშია და უბრალოდ დრო მჭირდება რომ დავხვეწო ეს თქვა ეს web გვერდი. მაგრამ ველოდებით. კიდევ რას ველოდებით უახლოეს პერიოდში, რა სიახლეებია? თვითონ ბაბთებში მინდა შევიტანო ახალი ცვლილებები, რომელიც ჯერ არ არის, ანუ ფასად ბაზარზე როგორც გითხარი და მარტო ჩემი აზრით მე მიქნება და ასევე ვაპირებ სხვა პროდუქციის დამატებას, მაგრამ მაგას ალბათ დროთან განმავლობაში ვხილავ და არ მიყვარს რომ მეასაუბარ, რა ჯერ არ არის გაკეთებული, მაგრამ იმედია რომ ესეც აქსესუარებს ეხება? დიახ. დაარწმუნებული რომ ამ შემთხვევაში საინტერესო ამბები გველოდება და საქმიანობის მაყურებელი ამ ნაწილში აუცილებლად იქნება ინფორმირებული. მადლობა თქვენი სტუმრობისათვის და არაჩვეულებრივი ბაბთების ჩვენი მაყურებლებისთვის გაზიარებისათვის. დაარწმუნებული ვარ სოციალურ ქსელებში კიდევ უფრო მეტი იქნება აქტიურობა ამ თემასთან დაკავშირებით და გიორგი რეპლიკის გარეშე არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის იმ ადამიანების კატეგორია და ეს არის ის პლატფორმა, სადაც არა მხოლოდ პეპელას დამფუძნებელს, ამ შემთხვევაში კი ვანო ხარაშოვს მინდა განსაკუთრებული წარმატებები უსურვო, იმიტომ რომ ეს ბიზნესი იმსახურებს იმ ყურადღებას, იმ ხარისხის და ორიგინალობის გამო, რასაც ვანო და მისი პარტნიორები ქმნიან. წარმატებები მათ, ჩვენ კიდევ საკმაოდ ხშირად გავაგრძელებთ ანალოპიაშვილის და შოთა დიღმელაშვილის დახმარებით ამგვარი ბიზნესების მაქსიმალურად წარმოჩინებას თქვენთვის. ეხლა კი გავიდეთ რეკლამაზე. ტევ პირველმაც უნდა იზრუნოს თავის შემოსავლებზე მსგავსად პეპელასი და ვანო ხარაშვილის. რეკლამის დროა ტევ პირველზე, ასევე გვისმენთ და გვადევნებთ თვალყურს სოციალურ ქსელებში და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. დროებით. მიუხედავად იმისა, რომ ზეზეურად დღეს დილით ჩემი პროლოგიც აწარმოე საქართველოში დავიწყე, სამშაბათის ტრადიციულ რუბრიკაში ის მორიგ ბენეფიციარს წარმოგიდგენთ. კომპანია კოლორპაკი, რომელიც ბაზარზე პოზიციონირებს, როგორც ეტიკეტების მწარმოებელი, იგი პროგრამის თანადაფინანსების კომპონენტით სარგებლობს. მიღებული დაფინანსებით კომპანიამ ახალი დანადგარით შეიძინა და შესაბამისად საწარმოო ხაზიც გაფართოებულია. კოლორპაკის სტამბაკ კოლორის შვილობილი კომპანია, რომელიც ბაზარზე 10 წელიწადზე მეტია ოპერირებს და კომპანიის დამფუძნებლებს სამომავლოდ საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვთ. ისინი წლები ამ ბაზარზე არიან წარმოდგენილნი. მეტ ინფორმაციას მათზე ელენე გოგბერაშვილის და ედგარ ყაზახაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ და შემდგომ უკვე პრინციპში უკვე თანაწამყვანად ქცეულ თეონა ბაბუნაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ კომპანიის ხელმძღვანელს და მესვეორს. ნახოთ სიუჟეტი.
კომპანია კოლორპაკი 2005 წლიდან არის საქართველოს ბაზარზე. ჩვენი პროფილი იყო ოფსეტური ბეჭდვა, ზოგადად ყველა ტიპის პროდუქციას ვეჭდავდით, სარეკლამო პროდუქციიდან დაწყებული შესახუთი მასალებით დამთავრებული. ვეჭდავთ ასევე სხვადასხვა სახის პოლიგრაფიულ მასალებს. 2015 წლიდან ჩვენ შევიძინეთ ახალი ტექნოლოგიები, ახალი დანადგარები, რომლითაც გავედით ეტიკეტის და შეფუთვის ბაზარზე უფრო სერიოზულად. ამაში დაგვეხმარა აწარმოე საქართველოში პროექტი. ჩვენ ავიღეთ 1.600.000-იანი კრედიტი დოლარში, რომლითაც მოხდა ულტრათანამედროვე ტექნოლოგიური დანადგარების შეძენა. ეს არის HP Indigo 6800, რომლის ანალოგი DSTS და ყოფილი საბჭოთა კავშირის ფარგლებში, ანუ აღმოსავლეთ ევროპაშიც ერთეულებია. შეგვიძლია ყველა ტიპის ქართულ კომპანიას და არა მარტო ქართულსაც მომემსახუროთ ეტიკეტის ბეჭდვის კუთხით. ძალიან ბევრი იმპორტიორი ქვეყანა ჩავანაცვლეთ, მაგალითად ჩვენი დამკვეთები ბეჭდავდნენ რუმინეთში და ბულგარეთში და გადმოვიყვანეთ ჩვენთან. ბეჭდავდნენ თურქეთში ძალიან დიდი რაოდენობით ეტიკეტს და ეხლა ბეჭდავენ საქართველოში ჩვენთან. ძალიან დიდი რაოდენობის პროდუქცია ჩავანაცვლეთ უკრაინიდან შემოსული და დღესაც მიმდინარეობს ეს პროცესი, ისევე როგორც თურქეთში და ისევე როგორც სხვა ქვეყნებში ნაბეჭდი პროდუქციის ჩანაცვლება ხდება. გეგმავთ გაფართოებას, ვსწავლობთ მიმდინარეობებს, ახლა ამ ბოლო დროს საკმაოდ ბევრი კომპანია გამოჩნდა საქართველოშიც, ვინც მონათესავე სფეროშია და თუმცა რესურსი ძალიან დიდია, თუნდაც იგივე ჩვენი კლიენტებისთვის დამატებითი პროდუქციის, დამატებითი მომსახურების შეთავაზება შეგვიძლია და ამაზე ვფიქრობთ, თქვენთან ერთად მუშაობთ და გეგმები გვაქვს საკმაოდ ისეთი ამბიციური. და დაპირებული თეონა ბაბუნაშვილი, აწარმოე საქართველოს მეწარმეობის განვითარების დეპარტამენტის ბიზნესის განვითარების მრჩეველი, დარჩა ეს პოზიცია, ეს ჯერჯერობით კი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიმდინარეობს სერიოზული რეორგანიზაცია და ნახავთ შემდეგ ეთერებში, თეონა რა რეკვიზიტებით იქნება წარმოდგენილი, თვითონ რო იქნება ამაში დარწმუნებული ვარ და გიორგი ჟოჟოლიანი, კოლორპაკის დირექტორი, რომელიც სტუმრობდა კიდეც ადრე და მოხარული ვარ ორ მაგათ, რომ კიდევ ერთხელ უმასპინძლო გიორგის თანაწამყვანებთან ერთად. დილამშვიდობის. როგორ მიდის საქმეები? საქმეები მიდის. არა, მიდის. კარგად მიდის. იცი რა, რაც ყველაზე მეტად მრჩება ხოლმე. მე ვცდილობ საერთოდ ამ რუბრიკის დროს არ გავიმეორო კითხვები, მაგრამ რა გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, რომ ჩემთვის ამოსავალია ჩანაცვლება, ვალიდური ჩანაცვლება, კონკურენტული ჩანაცვლება იმპორტისა ადგილობრივი წარმოებით. გეოგრაფია, რომელიც მოიცავე კომენტირებისას სიუჟეტში არის ძალიან ფართო. ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიც კი, როცა მე მაგალითად ვაპირებდი მხოლოდ თურქეთზე დღეს აპელირებას, უკრაინა ძალიან ბევრი რამოცულობაზეა გიორგი საუბარი თუ შეიძლება. სხვადასხვა მოცულობებზეა საუბარი, ეს არის ასე ვთქვათ სეზონური თემებიც გვაქვს. და რაღაც კონკრეტულ რიცხვებზე ხა თავ შევიკავებდი საუბრისგან, თუმცა დიდი მულტინაციონალურ კომპანიებზეა საუბარი აქ, ან დიდ ბრენდებზეა. მაგრამ ფაქტი შემდგარია, ხო? ჩანაცვლებულია. გადმოტანილია და თქვენ ამას ყველაფერს უბალანსებთ. თქვენი კონკურენტული უპირატესობა, ასე ვთქვათ, არის ფასი, ხარისხი და ადგილზე ყოფნა ოპერატიულობა. თან ჩვენი დანადგარები და ჩვენი ტექნოლოგიების შესაძლებლობა იმდენად ფართოა, რომ აქ არის ტირაჟის ჩაშლა, სხვა ნაირსახეობების წარმოება, ანუ აქ არ არის ვთქვათ რაღაც შაბლონებზე საუბარი. პლუს ამას ახლა ბაზარმა მოითხოვა და ვაფართოვებთ დიზაინის მომსახურების კუთხით ჩვენს შეთავაზებას. კი, ჩვენი დიზაინერების ასე ვთქვათ ბაზას ვქმნით, ყავს დიზაინერები და ვიმატებთ ასე. აუთსორსზე გეყოლებათ თუ თქვენ ყავს ჩვენი შტატიანი დიზაინერები და აუთსორსიც ყავს და ეს ძალიან კარგია მცირე მეწარმეებისთვის, ვისთვისაც რაღაც
მოძებნა კარგი დიზაინერის, კარგი შემსრულებლის, ტექნიკურად რო გამართოთ დიზაინი, ეს ცოტა რთულია ხოლმე და ჩვენი მიმართულება არ არის ხოლმე დიდი კომპანიები, ჩვენ ვემსახურებით პატარა კომპანიებსაც, კი, ანუ დაწყებული საოჯახე მარნებით ჩირის წარმოება დაიწყეს ახლა ძალიან აქტიურად და მათი შეფუთვა, კონსერვის შეფუთვა, თაფლის, ჩურჩხელის, ესეთი პროდუქციის შეფუთვა. დიდი უნდა იყოს და მოცულობითი ტირაჟი იმისათვის, რომ თქვენ მისი შესრულება შეძლოთ, აი ამ შემთხვევაში ლიმიტები თუ არის? მე გეტყვით, რომ ჩვენ ბეჭდავთ ასობით 1000 ეტიკეტს ისეთი კომპანიებისთვის, როგორც არის და მილიონამდე თქვათ სახეობებს. ამ შემთხვევაში მცირე ტირაჟს თუ ბეჭდავთ, უფრო მაინტერესებს. ბაკურიანის ბაგრატიონი და ასე შემდეგ და ვბეჭდავთ მცირე ტირაჟებსაც, მაგალითად 85 ეტიკეტს, რომელიმე პატარა მეღვინესთვის. ტირაჟის ჩაშლაში ეგ ხო არ იგულისხმე მოქნილობა თავარი, რომ უცხოეთში ადამიანი X რაოდენობას თუ არ შეუკვეთავდა, ან არ უღირდა, ან ის არ უმზადდა. კი ბატონო, ან ძალიან ერგებით მაქსიმალურად. აქ ერგებით მაქსიმალურად შეგვიძლია დავბეჭდოთ ათეულობით ეტიკეტი. ანუ ეს არ არის თქვათ რაღაც სარეკლამო ფრაზა, მართლა შეგვიძლია დავბეჭდოთ 15 ეტიკეტი, ან 115, ან 15000, ან 150000. კინოზამბახის ევრო მოგვიტანა ეგ ესე ჩვენი ფიზიონოფის სურათი რო დაახატა ბიზნესმენმა საქართველოს ვინის ბოთლით მოვწანა. ერთს გეტყვით რომ ესეთი რაღაც ადრეც ხდებოდა, ხარისხიან, მაღალი ხარისხის თქვათ პოლიგრაფულ პრინტერებზე და ეს რაღაცებზე იბეჭდებოდა ერთეული ეტიკეტები. და მე ხელით ეკრობა, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს ხდება საწარმო ხაზებისთვის მორგებით, ანუ რულონზე ვბეჭდავთ და დისკომფორტი არ ექნება მწარმოებელს, მას შეუძლია დანომრილი ეტიკეტი მიიღოს, ერთი ხელის მოსმით შეუძლია მილიონიან ტირაჟში ყველა ეტიკეტი კონდეს განსხვავებული. ეს შესაძლებელია. რეალურად მართლა პრობლემაა, იმიტომ რომ თუ რაღაცა ათასობით არ არის შეგვეთა, ჩანაცვლების მარტო ეს არ არის. ამ თემაზე პლუს საერთოდ თვითონ кейსი თეონას აზრი მაინტერესებს, როგორ დაიწყეთ ამ ყველაფრის განხილვა, მით უმეტეს პორტფოლიო კომპანიის თქვათ კოლორიდან გამომდინარე, პირადად გიორგის ბექგრაუნდიდან გამომდინარე, არის საკმაოდ მდიდარი და ბევრი კომპონენტებისგან შემდგარი და როგორ მოხდა ამ кейსის შეკრა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს კომპანია იყო ჩვენი ერთ-ერთი პირველი ბენეფიციარი, აქედან დავიწყებ. ანუ 2014 წელს, როდესაც მოგმართა კოლორპაკმა პროექტში ჩართვით და ის რაც თქვენ უკვე ახსენეთ, თავად დამფუძნებლების დირექტორატის ამ სფეროში საკმაოდ კარგი გამოცდილება და ზოგადად წარმოდგენილები იყვნენ დღემდე 2005 წლიდან და საკმაოდ აქტიურად პოზიცირებენ და თავარი მათი ესე ვთქვათ განმაპირობებელი, რატომაც იყო ჩვენი მხარდაჭერა ამ კომპანიისთვის, ჩვენთვისაც სასურველი და ამ კომპანიისთვისაც მიზანშეწონილად ჩავთვალეთ, რომ ეს არის ის ახალი ტექნოლოგიები, რომელიც იმ პერიოდისთვის 2014 წლისთვის იყო ძალიან ესე ვთქვათ მაღალი დონის და საქართველოში ფაქტიურად კონკურენცია ამ მიმართულებით მას არ ეყოლებოდა კონკურენტები და ის შესაძლებლობა, რომელიც იმ დანადგარს, რომელიც შეიძინა ამ კომპანიამ აქვს არა მხოლოდ ერთი და ორი სახეობის ვთქვათ ბეჭდა, არამედ მრავალი ტიპის სახეობის ეტიკეტი იქნება, შესაფუთი მასალა იქნება თუ ასე შემდეგ, შეუძლია განახორციელოს. ანუ ეს არის მთავარი ესე ვთქვათ განმაპირობებელი მიზეზები, რატომაც ეს კომპანია გახდა ჩვენი ბენეფიციარი. თანადაფინანსების კომპონენტით ისარგებლეს TBC ბანკის კრედიტის თანხა ახსენა ბატონმა გიორგიმ იყო $1,600,000, თუმცა ჯამური ინვესტიცია ამ პროექტის განხორციელებისთვის კომპანიამ გაცილებით მეტი გაიღო, სადღაც $4,500,000 უტოლდება, თუ მეც არა. საერთო საინვესტიციო თანხა. და რაზეც ახსენა ბატონმა გიორგიმ, რომ 10-15 შეგვიძლია დავბეჭდოთ, ანუ არა მასას, ანუ ეს არის ინდივიდუალური მიდგომა კომპანიის, რომ მას განსხვავებული, კი, ანუ მათ შეუძლიათ, რომ არა მხოლოდ მასაზე იგულისხმოთ, იმუშაონ დიდ რაოდენობაზე, არამედ მცირე შეკვეთებით მათთვის მნიშვნელოვანია და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ამ კომპანიას აქვს, რომ თავად აქვს მიწოდების სერვისი, რომ არა მხოლოდ ბეჭდვა არის და ვთქვათ შემდგომ, არამედ თითქმის სრულ პაკეტს სთავაზობენ კომპანიებს.
კიდევ მინდა დავამატო, სანამ თქვენი კითხავთ B2B შეხვედრებთან დაკავშირებით, ვიცი რომ ამას კითხავთ. უკვე არ ხუმრობ, ეგრეა. თეო ვისმენთ. მიიყვანე ბოლომდე რუბრიკა. აუცილებლად მინდოდა სანამ ანი იკითხავდა, რომ მე თქვა, რომ ბატონ გიორგი კომპანია კოლორპაკი საკმაოდ კარგად ჩაერთო ამ შეხვედრაში, რას გულისხმობ, რომ 10 შეხვედრა იყო ჩანიშნული, შეხვედრების გარდა მან იქ რაც ვერ მოახერხა, დროში ვერ მოასწრო, რომ გაემართათ მოლაპარაკებები ჩვენს ბენეფიციარებთან, B2B შეხვედრის შემდგომ ძალიან აქტიურად ესე ვთქვათ დაიწყეს მოლაპარაკებები, თანამშრომლობაც განახორციელეს და უკვე მუშაობენ იმაზე, რომ ვთქვათ ახალი მიმართულებები რაც სურთ რომ დაამატონ, უკვე შერწყმული იქნება, ანუ ჩვენ არსებულ ბენეფიციარებთან რაც სურს მათ, რა შესაძლებლობები აქვს. მათ აქვს კვლევის შედეგი ბაზარს რა ჭირდება იმისათვის, რომ მათ მომსახურება შეძლონ. სამწუხაროდან დროში შეიძლება დეტალურად ამ B2B შეხვედრებზე ვერ გავაგრძელოთ, მაგრამ იცით რა მაინტერესებს? დაახლოებით რა მოცულობით იქნა ამ ახალი დანადგარებით გაზრდილი თქვენი წარმოება 10 წლიანი სტაჟი როცა გაქვთ ამ სფეროში მუშაობის და ესეთი გარდამტეხი თქვა ცვლილება შედის, აი რიცხვებში როგორ გამოიხატება? იცით რა არის იმდენად განსხვავებული ეს მიმართულება, რომელსაც ახალი სფეროა, ანუ ეს არის ახალი მიმართულება, ახალი გაყიდვების არხები, ახალი სეგმენტი საერთოდ ბაზის, რომელიც ჩვენ ავითვისეთ და ახლა ზუსტ თანხებს არ გეტყვით, თუმცა 2015 წლის შემდეგ 2016 წელი იყო გაზრდილი სადღაც 120%-ით და დღეს 2015 ცოტა ასე ვთქვათ მოთელვის თემა იყო და ბაზის გაცნობის თემა ჰქონდა და წლევანდელი წელიც სადღაც 80%-ით არის გაზრდილი 2016-ის კვალობაზე, კი ბატონო. რა გინდა მეტყვი? ესეც კოლორპაკი და გიორგი ჟორჟოლიანი. და თეონა ბაბუნაშვილი, რომელიც სულ უფრო მეტად შედის როლში, საერთოდ რომ სულ ფასონო წაიყვანოს აღნიშნული. ეს ფერიც დავითქვია. ხო, ეს არ ვიცი, რამდენად დამთხოვა, მაგრამ ფაქტია, რომ ფორმაში ხარ თავი, ჩემი კომპლიმენტები. მადლობა. მადლობა სტუმრებს და ჩვენ ახლა კიდევ ერთ თემასთან დაკავშირებით უნდა მივიქციოთ თქვენი ყურადღება Georgian Water and Power-ის გლდაინაძალადევის რაიონში მასშტაბურ პროექტებთან დაკავშირებით დასრულების შეჯამება გველდება წინ. პროექტის დეტალებზე ნაძალადევის რაიონიდან თათია ჩაფიჩაძე შემოგვერთება. თათია, ამ ეტაპზე რა ხდება მათ და რა ეტაპზეა თავად პროექტი? დილა მშვიდობისან. ანა, დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით ნაძალადევის რაიონში. კომპანია Georgian Water and Power-ი აგრძელებს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, კერძოდ სამუშაოები თითქმის დასრულდა ავშნის ქუჩაზე, სადაც ამ დრომდე ფაქტობრივად არ არსებობდა წყალმომარაგების სისტემა. კომპანიამ 5 კილომეტრზე მეტი სიგრძის წყალსადენების ქსელი მოაწყო, ასევე სამუშაოების ფარგლებში დამონტაჟდა 18 ჩამკეტ-მარეგულირებელი ურდული. დეტალებზე საუბარს ახლა გავაგრძელებთ კომპანიის ოპერაციული მართვის დირექტორთან, მამუკა კიკალიშვილთან, ტრადიციულად ჩვენთან ერთად იმყოფება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა გაკეთდა ამ ქუჩებზე და ჯამში რამდენ აბონენტს გაუმჯობესდება წყალმომარაგება? მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ გლდაინაძალადევის რაიონში Georgian Water and Power-მა მასშტაბური პროექტები დაასრულა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ავშნისა და ნუშის ქუჩებზე, სადაც კომპანიამ როგორც უკვე აღნიშნეთ 5 კილომეტრი მაგისტრალური ქსელი მოაწყო. დაახლოებით 600,000 ლარის ინვესტიცია განახორციელა კომპანიამ ამ ორ ქუჩაზე და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ დაახლოებით 300 აბონენტი, რომელიც ისარგებლებს ამ სერვისით, საკმაოდ სტაბილური წყალმომარაგებით ისარგებლებენ. ჩვენ ასევე დავამონტაჟეთ 18 ევრო სტანდარტის ჩამკეტ-მარეგულირებელი ურდული ამ უბანში. მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ეხლა ამ მომენტისთვის კომპანიის ბრიგადები დაახლოებით 26 წერტილზე ერთდროულად მუშაობენ და ახორციელებენ სარეაბილიტაციო სამუშაოებს ქალაქის სხვადასხვა უბანში, სადაც ამორტიზირებული ქსელი გამოიცვლება ახალი ქსელით. ჯამურად 2017 წელს თუ არ ვცდები, რამდენიმე ასეულ ქუჩაზეა საუბარი, რომელზეც უნდა განხორციელდეს იგივე სამუშაოები, რომ გითხრათ ამის. 2017 წელს ჩვენ ვაპირებთ დაახლოებით 200 ქუჩის რეაბილიტაციას, რომ განვახორციელოთ. მთლიანი
ინვესტიცია კომპანიის დაახლოებით არის 80 მილიონი ლარი, რომელსაც ჩვენ ამ წელს განვახორციელებთ. ვფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ ისეთი მასშტაბური სამუშაოები, რომელიც ჩვენ უკვე წელს დაგეგმილი გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად ამ წუთებში ასევე იმყოფება ნაძალადევის რაიონის გამგებელი ირაკლი ხელაძე, რომელიც აქტიურად არის ჩართული ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერის სამუშაოებში. თუ შეიძლება მაყურებელს კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ინფორმაცია, რა მიმართულებით ერთვება გამგეობები სამუშაოებში და როდის დაიწყება თქვენს მიერ? მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გამგეობა თავის ნაწილში აწესრიგებს საგზაო ინფრასტრუქტურას, დაახლოებით 21,000 კვადრატულ მეტრზე დაიგება ასფალტის საფარი, ორი ფენა ასფალტის საფარი, მოეწყობა ბორდიურები, გაკეთდება ტროტუარები, ასევე გამოიცვალა ავშნისა და ნუშის ქუჩებზე საკანალიზაციო ქსელი, დაახლოებით 3700 მეტრამდე შეიცვალა და გაკეთდა ინდივიდუალური დაერთებები. და მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობას ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები მოუგვარდა. სამუშაოები გრძელდება, ინტენსიურ ფაზაშია შესული და დაახლოებით 1 თვის ვადაში ვარაუდობთ, რომ აღნიშნული სამუშაოები დასრულდება. მადლობა. მე მაყურებელს აქვე ვეთქვი, რომ ამ დროისთვის თბილისის სხვადასხვა ქუჩაზე 26 წერტილზე მიმდინარეობს სამუშაოები. ერთ-ერთი ლოკაცია თითქმის დასასრულს მიუახლოვ და ისევე როგორც ავშნის და ნუშის ქუჩები, ეს არის გლდანის მიმდებარე ტერიტორიაზე, საიდანაც როგორც ვიცით, მეორე ჯგუფი ემზადება თქვენთან შესახვედრად. მართალი ხარ, მადლობა შენ და ეს ფორმატიც ნამდვილად გიხდება, ეს ფერი როგორც ჩანს, თქვათ შენი ფერი ყოფილა. ძალიან მე ვაპირებ ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერ. სპეცდასაცმელთან დაკავშირებით მოლაპარაკებები გააგრძელო. ახლა როგორც შენ დაანონსე, უნდა გადავნოცოთ გლდანში და შემდეგი ლოკაციიდან უკვე ნანუკი ჯოხაძე შეგვიჯამებს მიმდინარე სამუშაოების დღეს არსებულ შედეგებს. ანუკი მოგესალმები. ანუკისაც ძალიან უხდება ნამდვილად ეს დასაცმელი. გამარჯობა. დღეს ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერმა გლდანის რაიონის დასახლებაში, კერძოდ ბერთუბნის უბანში, შეცვალა მაგისტრატული მილის შეცვლა განახორციელა, რაზეც გავესაუბრებით ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერის და მთავარ დისპეჩერ ბატონ თემურ ჯანელიძეს. ბატონო თემურ, აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით მითხრათ, რა სამუშაოები განხორციელდა და განათლება დაიწყო. გამარჯობათ, მოგესალმებით. გლდანის რაიონში, კერძოდ ბერთუბნის დასახლებაში, კომპანია ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერმა განახორციელა ქსელის რეაბილიტაცია, შევცვალეთ 3 კილომეტრამდე ქსელი და აღნიშნულ პროექტში დაახლოებით 9 მილიონამდე ინვესტიცია განახორციელეთ. პროექტის დასრულება უზრუნველყოფს ბერთუბნის წყალმომარაგების საგრძნობლად გაუმჯობესებას, ასევე დღეს თბილისის მასშტაბით 26 მისამართზე ვახორციელებთ წყალსადენ წყალარინების ქსელების რეაბილიტაციას. ძალიან დიდი მადლობა. ამ საკითხთან დაკავშირებით ასევე გავესაუბრებით გლდანის გამგებელს, ბატონ დიმიტრი ორმოცაძეს. ბატონო დიმიტრი, თქვენი თანამშრომლობის შესახებ მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. როგორც ბატონმა თემურმა აღნიშნა, წყალმომარაგების ქსელი მოიწყო ბერთუბნის დასახლებაში. ეს არის პირველი ეტაპი ამ უბნისთვის სამუშაოების. შემდეგი ეტაპი იქნება კანალიზაციის ქსელის პროექტის გაკეთება და შესაბამისად ქსელის მოწყობა და საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოები. აქვე შეგახსენებ და აქვე აღსანიშნია ის ფაქტიც, რომ ჯორჯიან ვოთერ პაუერი იუწყება, რომ სამუშაოების დასრულების შემდგომ უკვე გზების რეაბილიტაციაც მოხდება და ამით მინდა დავასრულო ჩემი დღევანდელი ჩართვა. მადლობა ანუკის. მისი პირველი ჩართვა იყო. ხო, და საკმაოდ წარმატებულადაც ჩაიარა. ძალიან ჩაიარა და ძალიან წარმატებით ჩაიარა და ანუკი ჯოხაძეს ჩვენი გუნდის ახალ წევრს მე პირდაპირ ეთერში უსურვებ წარმატებას. მადლობელი ვარ ყველას, ვინც მას რეკომენდაცია გაუწია და თითქმის ბოლო 1 წლის განმავლობაში იგი ჩვენთან შრომობდა და საკმაოდ კვალიფიციურ რეპორტიორად ჩამოყალიბდა. ჟურნალისტიკა არის ის მიმართულება, რომელიც მას აინტერესებს, ჩვენ კი გვაინტერესებს ისეთი მზარდი და სერიოზული გუნდის სერიოზული წევრები. გუნდი ისედაც სერიოზულია. და თლათ კაცის სერიოზულობა შემოგვემატა, რომელიც საქმის კურსში აყენებს დილიდან კი არა და დღე, დილა, საღამო ყველას ბიზნესში და ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენების შესახებ. მას ალბათ გუნდის წევრებიდან ორი კაცი თუ გაეჯიბრება სერიოზულობაში, ეს არის დავით ქართველიშვილი და ბექა შარაშიძე. ეხლა გადაებმებიან ერთმანეთს და მან ამასობაში კი ვიდრე ეს ხმა ხდება საეთეროში, ბექა მოგვახსენებს რა იქნება დღეს საქმის კურსის მთავარი მშვიდობის გიორგი, მადლობა წარდგენისთვის. სულოც ანუკის პირველ ჩართვას ასე თქვა და წარმატებს უსურვებ. რა თქმა უნდა, მეც საკმაოდ საინტერესო საქმის კურსი გველის ვახტანგ ბუცრიკიძე, TBC ბანკის გენერალური დირექტორი იქნება ჩვენი სტუმარი და
ტრადიციულად საინტერესო ეთერსველით მასთან $100 მილიონი საკრედიტო, ასე ვთქვათ, ფინანსური რესურსი TBC ბანკს EBRD-სგან და სხვადასხვა თემები, რომელზეც ვისაუბრებთ ბატონ ვახტანგთან ერთად. ასევე მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომა გაიმართება დღეს წინანდალში დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამასთან დაკავშირებით ისაუბრებდით და ანონსიც იქნებოდა საქმიანი დილაში და პირდაპირ ჩართვა თელარა გელანტია შემოგვიერთდება ბოლო ინფორმაციით საქმის კურსის მაყურებლისათვის. ასევე ხვდებით საღამოს 22 საათს და 20 საათზე და გიყვებით დღის განმავლობაში განვითარებულ ეკონომიკაში და ბიზნესში მთავარ ამბებს და მოვლენებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები გელით 3 საათიდან მანამდე უნდა დათქვეთ ქალების სუპერ საინტერესო ნარატივით, რადგან გამორჩეულად გემოვნებიანი სტუმრები ყავს შერჩეული გადაცემის წამყვანს გვანცალაღიძეს. მე წარმატებებს ვუსურვებ ყველას, ქუთაისლებს კიდევ ულოცავ დღევანდელ დღეს და თქვენ ყველას გისურვებთ შემოსავლებს და წარმატებულ დღეს. ხვალ დილის 8 საათზე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. საბადროებით.